Sağlam şu döbüse haberi de bir yeterçiye kronik arva saati. Sağlam şu döbüse. Ramiz Niçamudis, Amerika Şerteburi Ştadebis, Sağım Zikum, Divniz Tanaşemzet, Pirlişi, Sankciye biz paketi, Savara Udo Şefodra, Bidine İvani Şultan, Rasam Bubin, Martul Gunçi, Gavsele Buli informaciye şesek. Ratom vermi ustra opozitsiyam gamjirovalobis kanun proyektis ganxilvas daguyaneba da daguyanebuli reaktsia. Ამისენება პარლამენტთან დემონსტრანტების ქცევა და პოლიციის სტანდარტი 12 მაისის ღამის ქრონიკა. პროტესტის სტრატეგების სისუსტე და თავის მართლება ორგანიზატორები მუხტის შენარჩუნებას ცდილობენ. Veto vetos tvis Salome Zurabishvili amjirat konstitutsiis 46 mukhlis darqvas anonsebs. Nagamoshvebas premier ministris ganzkhadebit viqebt Irakli Qobakhidzis press konferentsias vrtavt pirdapir etershi. Მოგესალმებით. Პირველ რიგში მინდა კმაყოფილება გამოხატო იმ ფაქტით, რომ გუშინდა დღეს მომიტინგეების მხრიდან ძალადობის ხარისხი იყო მნიშვნელოვნად შემცირებული იმ ძალადობასთან შედარებით, რომელიც მათი მხრიდან 2 და 4 გვერდის წინ ვიხილეთ. ფიქრობ, ამაში თავისი როლი ჩვენმა გუშინდელმა ბრიფინგებმა, გაფრთხილებებმა და მოწოდებებმა შეასრულა. შესაბამისად, მინდა კიდევ ერთხელ მოუწოდო ყველას ძალადობისგან და სხვა კანონსაცინაუთო ქმედებებისგან თავი შეიკავონ. Მადლობა მინდა გადაუხადოს სამართალდამცავებს მომიტინგეების ძალადობისა და კანონსაცინაუთო ქმედებების მიმართ არსებითად ამერიკულზე და ევროპულზე მაღალი სტანდარტით რეაგირებისათვის. დღესაც დაფიქსირდა რამდენიმე ინციდენტი, რომელიც მართალია სრულ შესატყვისობაში იყო ძალადობაზე რეაგირების ამერიკულ და ევროპულ სტანდარტებთან, თუმცა არ შეესატყვისებოდა იმ სტანდარტებს, რომლებიც საქართველოში 2012 წლის შემდეგ ქართულმა ოსნებამ დაამკვიდრა. Იმედი მაქვს, რომ მომავალში ამგვარი ცალკეული ინციდენტებიც იქნება აცილებული თავიდან. ქართული საზოგადოების იმ ნაწილს, რომელიც პოლიტიკური უმცირესობის დღის წესრიგს მიხვება, მინდა შევახსენო, რომ წაუკითხავი კანონის გაპროტესტება არის უდიდესი უპასუხისგებლობა საკუთარი ქვეყნისა და საკუთარი საზოგადოების წინაშე. ამასთან არანაკლებ დიდი უპასუხისგებლობაა იმის თქმა, რომ ქართული ხალხის მიერ არჩეულმა საქართველოს პარლამენტმა სახელმწიფო ინტერესებისთვის მნიშვნელოვანი კანონის კი არ უნდა მიიღოს, თუ ამას გარედან აგვიგზავნებენ. იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ თავს დაუხრით უარგუმენტო და სიცრუეზე დაფუძნებულ საბჭოური ტიპის გარე დირექტივებს, მომავალში ასეთივე წარმატებით მოგთხოვენ, მაგალითად ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ კანონის არ მიღებას, ერთნაირ სქესიანთა ქორწინების დაკანონებას, ნარკოტიკების ლეგალიზაციას, ქვეყანაში უკონტროლო იმიგრაციის დაშვებას და მრავალ სხვა მანკიერებას, რომელიც დღეს სხვადასხვა ქვეყანაში ძალიან სწრაფი ტემპით იგედებს ფეხს. გარდა ამისა, არ შეიძლება ქვეყანა მუდმივად ცხოვრობდეს გარედან თავს მოხვეული და უცხოური წყაროებიდან დაფინანსებული ეგრეთ წოდებული პოლარიზაციისა და რადიკალიზმის რეჟიმში. საქართველოს დამშვიდება და საქართველოში გრძელვადიანი მშვიდობისა და სიმშვიდის უზრუნველყოფა არის ჩვენი პასუხისგებლობა სახელმწიფოს და საზოგადოების წინაშე. გაუმართლებელი კომპრომისების და კომპრომისების შედეგად სუვერენიტეტის დაკარგვის პირობებში საქართველო ძალიან მარტივად გაიზიარებს უკრაინის ბედს, რითაც ზოგიერთი უცხოელი პოლიტიკოსი გასულ დღეებში პირდაპირი ფორმითაც კი დაგვემუქრა. საქართველოს გარედან ვერავინ აუკრძალავს საკუთარი ეროვნული ინტერესების დაცვას. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ აპრილში ჩატარებული სოციოლოგიური კვლევის თანახმად ჩვენი მოსახლეობის 80%-ზე მეტი მხარს უჭერს არასამთავრობო ორგანიზაციების გამჭვირვალობას, ხოლო 60%-ზე მეტი მხარს უჭერს უშუალოდ კანონს უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ. შესაბამისად, ხვალ საქართველოს პარლამენტი მოქმედებს საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის რაციონალური ნების შესაბამისად და მესამე მოსმენით მიიღებს კანონს, რომელიც გარედან თავს მოხვეული ეგრეთ წოდებული პოლარიზაციის დასრულებაში უმნიშვნელოვანეს წვლილს შეიტანს. დასასრულს კიდევ ერთხელ მოუწოდებ მომიტინგეებს თავი შეიკავონ კანონის დარღვევისგან და ძალადობისგან, აგრეთვე კიდევ ერთხელ ვთხოვ სამართალდამცავებს მომიტინგეების მხრიდან ძალადობის ნებისმიერ გამოვლენებას მაქსიმალური მოთმინებით უპასუხოთ. მადლობა. და შეხვედრა
Ну, ცვლილებები ჩვენი მხრიდან ბუნებრივია ვერ დაიგეგმება გამომდინარე იქიდან, რომ ხვალ მესამე მოსმენით მიიღება უკვე ეს კანონი და მესამე მოსმენის ფარგლებში ვერავითარი არსებითი ცვლილება ვერ იქნება შეტანილი. თუმცა ჩვენ არაერთხელ ვთქვით, რომ მზად ვართ, ღია ვართ დისკუსიებისთვის ვეტოს ფარგლებში. მართალია გუშინ გააკეთა არაკონსტრუქციული განცხადება სალომე ზურაბიშვილმა, თუმცა მე კიდევ ერთხელ მინდა მას მოუწოდო, რომ იმოქმედოს ისე, როგორც მოქმედებდა აქამდე. თქვენ ყველა მიცით, რომ სალომე ზურაბიშვილი თვითონ არასოდეს წერდა საკუთარ ვეტოს კანონპროექტებს, მას უწერდნენ ანინჯევები ან გარედან უწერდნენ. აქედან გამომდინარე შესაძლებელია, რომ ეს, ასე ვთქვათ, ბერგეტი ინსტრუმენტი გამოყენებული იყოს ახლაც და თუ ამის შესაძლებლობას არ მისცემს არც ხელისუფლებას, არც საერთაშორისო პარტნიორებს სალომე ზურაბიშვილი, ეს ქნება ბუნებრივია მისი პასუხისმგებლობა. არის ორი კვირა, 14 მაისიდან 28 მაისამდე. ამ ორი კვირის განმავლობაში შესაძლებელია პოზიციების შეჯერება და შემდეგ ამ პოზიციების ასახვა ვეტოს კანონპროექტში. თუმცა არ ვიცი, თუ სალომე ზურაბიშვილს ექნება დესტრუქციული პოზიცია, რაც გუშინ უკვე დააფიქსირა. ამ შემთხვევაში გართულდება ეს პროცესი. ჩვენ კიდევ ერთხელ ვაფიქსირებთ მზაობას და ღიაობას დისკუსიისთვის. რაც შეეხება სანქციების თემას, კიდევ ერთხელ ვეტყვი, რომ ეს არის აბსოლუტურად არასერიოზული, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ ბიზნესმენის მიმართ დღესაც მოქმედებს დე ფაქტო სანქციები. მოგესალმებით, გადამკვირვებელო, მაგის პარიშვილი, ტელეკომპანია რუსთავი. თქვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე გარკვეული ჯგუფის ინტერესებზე, ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესების პარალელურად და ხშირად ახსენებთ გლობალური ომის პარტიას. ხოლმე ფიქრობთ, რომ სწორედ ამ მიმდინარე პროცესების პარალელურად თქვენ უნდა უთხრათ საზოგადოებას მეტი დეტალი მის გუნდის გლობალური ომის პარტიაში, როგორია მათი ინტერესები და რა არის მათი რეალური მოტივაცია. ნუ რამდენიმე დღეს წინ მე თქვი, რომ გამიჭერდება ამ სუბიექტების დაკონკრეტება და რა თქმა უნდა დღესაც ვერ შეცვლი ამ პოზიციას, გამომდინარე იქიდან, რომ ამ სუბიექტების დაკონკრეტებამ შეიძლება უარყოფითი გავლენა იქონიოს ჩვენი ეროვნული უსაფრთხოების ინტერესებზე. მე დავაკონკრეტე ასევე, რომ აქ არ გულისხმობთ ევროკავშირს და ამერიკის შეერთებულ შტატებს, პირიქით ევროკავშირი არის სწორედ მთავარი მსხვერპლი, თუმცა აქვე ვიტყვით იმასაც, რომ გლობალურ ომის პარტიას აქვს გადამწყვეტი, ასე ვთქვათ, კრიტიკული გავლენა, ასე ვიტყოდი, ოფიციალურ სტრუქტურებზე, როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, ასევე ევროკავშირში, რაც არის ძალიან სამწუხარო მოვლენა. განსაკუთრებით ადვილია ევროკავშირის ოფიციალურ სტრუქტურებზე გავლენის მოპოვება, გამომდინარე იქიდან, რომ ევროკავშირში გადაწყვეტილებები არსებითად მიიღება სრული კონსენსუსით 27 ქვეყნის მიერ. შესაბამისად, იქ საკმარისია გლობალურმა ომის პარტიამ გავლენა მოახდინოს თუნდაც ერთ ქვეყანაზე და უკვე ის განაპირობებს ისეთ გადაწყვეტილებას, რომელიც შედის მის ინტერესებში. კიდევ ერთხელ გამიმერე, რომ დაგონგრედება გამიჭირდება, თუმცა გავლენების მასშტაბი არის ძალიან დიდი და კიდევ ერთხელ ვეტყვი, რომ ოფიციალურ სტრუქტურებზე აქვთ სერიოზული გავლენა, როგორც ერთი, ისე მეორე მიმართულებით, ანუ საუბარი ამერიკის შეერთებულ შტატებზე და ევროკავშირზე, რაც არის ძალიან სამწუხარო მოვლენა. მე მაქვს დიდი იმედი, რომ საომალოდ ეს ვითარება თვისებრივად შეიცვლება და მაქსიმალურად გათავისუფლდება, როგორც ამერიკის შეერთებული შტატები, ისევე ევროკავშირი გლობალური ომის პარტიის გავლენებისგან. გამარჯობა, რუსთავ გოგაძე, ტელეპირველად. ბატონო, რამდენიმე კითხვა მაქვს. პირველ რიგში მე მინდა ვკითხოთ ძალადობაზე. თქვენ რამდენიმე დღის წინ აქვს თქვით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ექნებოდა სათანადო აქცია და რეაგირება ძალადობაზე და დღეს დასაწყისიდანვე ამბობთ, რომ შედარებით მშვიდობიანია ბოლო დღეებში საპროტესტო აქციები. თუმცა არ შეცვლილო მეთოდები, რომელსაც სპეცრაზმებები იყენებენ მოქალაქეების წინააღმდეგ. აი, რას ვხედავთ? თქვენგან განსხვავებული აზრის მქონე ოპოზიციის წარმომადგენლებზე თუ მომიტინგეებზე მოძალადები ამ დრომდე დასჭირები არ არიან და დღეს დიდით უკვე სპეცრაზმელები მოქალაქეებს აკავებდნენ. ეს არ იყო მხოლოდ დაკავება, ერთ წრეში აქცევდნენ მოქალაქეებს, უთხამდნენ, კადრები გავცელდა, არ ვიცი თქვენ გაქვთ თუ არა ნანახი, რომ ძირს წაქცეულ ადამიანს რამდენიმე უთხამს, რამდენი შეიძლება, რომ ეს სათანადო და პროპორციული იყოს რეაგირება შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან და რამდენად სანდოა თქვენი სიტყვები, რომ რეაგირება იქნება სათანადო. სანქციებთან დაკავშირებით მაქვს ასევე კითხვა, თუმცა თუნდაც ამაზე მიპასუხეთ. კი ბატონო. რაც შეეხება ინციდენტებს, მე უკვე აღვნიშნე
ამ ინციდენტების თაობაზე, თქვი რომ ეს არის სამცხორო ინციდენტები. მიუხედავად იმისა, რომ ეს ინციდენტებიც კი შეესატყვისება ამერიკულ და ევროპულ სტანდარტებს. ეს ინციდენტებიც კი კი, ასეთია. კი, მე შეგვიძლია ვიდეოები გაჩვენოთ, როგორია ამერიკული და ევროპული სტანდარტი, მაგათაც რა ხდება ხოლმე ნიუ-იორკში, როტერდამში ან ბერლინში ან პარიზში. აქედან გამომდინარე, კიდევ ხოლმე გამიმეორებ, ჩვენ აი არ ვიცი ახლა აქედან. ერთსავით, მე დავასრულე. მე დავასრულე. ამერიკული ადამიანს უთხოვენს ამერიკული სტანდარტია. ამერიკული, კი. აი რამდენი ადგილი სპეციალიზმელი უთხოვს. კიდევ ხოლმე გამიმეორებ. გამიმეორებ. ეს ამერიკული. ამერიკული სტანდარტი არის ამაზე დაბალი. ეს სამცხოვრო, ჩვენ გვინდა ამერიკულზე და ევროპულზე მაღალი სტანდარტი. მე არ მომწონს ეს სტანდარტი, იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ 2012 წლიდან ამ ქვეყანაში დაამკვიდრა ამერიკულზე და ევროპულზე მაღალი სტანდარტი. ამიტომ მე არ მომწონს, ძალიან არ მომწონს ეს ინციდენტები და კიდევ ერთხელ მოუწოდებ ყველას, რომ მაქსიმალური მოთმინებით შეხვდნენ თუნდაც ნებისმიერ პროვოკაციას. მე ეს არ მომწონს, მიუხედავად იმისა, რომ არის შესაძლებლობაში ამერიკულ და ევროპულ სტანდარტებთან. ჩვენ გვინდა ეს სტანდარტი. ისე და სადაც იქნება სამართალ დარღვევა, აუცილებლად იქნება შესაბამისი რეაგირებაც. ამას კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვა. სამართალ დარღვევა შეფასდება ეს კადრები მაგალითად, როცა მოხალხეს უსწორდება რამდენიმე ამას შესაბამისი სტრუქტურები დაადგენენ. ეს არ არის საქართველოს მთავრობის გადასაწყვეტი, რა არის სამართალ დარღვევა და რა არა. სამართლებრივი სტანდარტების შესაბამისად მიიღება ყველა გადაწყვეტილება, ყველა მიმართულება. ჩვენ გვაქვს ჩვენი ოპონენტებისგან განსხვავებით ერთმაგი სტანდარტი და არა ორმაგი სტანდარტი. სადაც არის სამართალ დარღვევა, ყველგან უნდა იყოს რეაგირება. ჩვენი ოპონენტებისგან განსხვავებით, რომლებიც ვერ ხედავენ ძალადობას ან იწონებენ ძალადობას, ერთხარეს ჩვენ არც ერთხარეს არ ვიწონებთ ძალადობას და რა თქმა უნდა, ყველა მიმართულებით არის აუცილებელი ძალადობაზე სათანადო სამართლებრივი რეაგირება. კი ბატონო, თუმცა რამდენიმე დღეს წინ თქვენ ასევე მედიასთან შეხვედრის დროს გითხრეს, რომ თქვენ არ ხართ მონიტორი, რომელმაც შეიძლება მოიწონოთ ან არ მოიწონოთ ძალადობა. თქვენ არ უნდა ახლოს შესაბამისი რეაგირება გქონდეთ. და დღეს უკვე ერთი დღე არ გასული, დღეს დილით გადაღებულია ეს კადრები. და ისჯებიან თუ არა პოლიციელები, ვინც ძალადობენ. ეს მაინც კარგი ზამელი გამოყოფა. კეთყვით, თქვენ გახსოვთ შარშან რა მასშტაბის იყო ძალადობა, რომელსაც მათ შორის თქვენ ახალისებთ, ხო, თქვენი ტელევიზიები, თქვენი პარტიები და ამ უდიდესი მასშტაბის ძალადობის მიუხედავად მხოლოდ და მხოლოდ ერთი ადამიანი იყო დაჭერილი, ხო? ამ ხელა მასშტაბის ძალადობის მიუხედავად. რომ ჩვენ გვაქვს მათ შორის გამოძიების ძალიან მაღალი სტანდარტი. ამიტომ ყველა მკეთილი უნდა ინებოს და უნდა დაიცადოს. დაიცადოს, ვიდრე სამართლებრივი პროცედურები დადგინდება სიმართლე ყველა საქმესთან დაკავშირებით. სათანადო ვადებში გაგებდება ყველაფერი. ამიტომ კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ. სადაც არის ძალადობა, ყველგან გქონდეთ შესაბამისი რეაქცია, ნუ იმოქმედებთ ორმაგი სტანდარტით და დაელოდეთ სამართლის აღსრულებას ყველა მიმართულებით. იბადან უბრალოდ რამდენიმე დღე არ გასული, მათ შორის იმ მოქალაქეებზე ძალადობაზე, რომლის ფაქტებსაც ვხედავთ ვიანღამით რამდენიმე დღის განმავლობაში და ჩვენ არ მინახავთ შესისის რეაგირება. გამოძიება არის. არა, ერთსამთ. გამოძიება არის დაწყებული. ნული ბადახო არსებობს. არა, გამოძიება არის დაწყებული. ეს მაინც ანუ ვიღაცების გამოკითხვაზე დაბარების, ანუ ამ რეაგირებას რომ ვერ ხედავთ, რა თქმა უნდა, ხა ნდობასთან დაკავშირებით. ერთსამთ, პირველ რიგში. გამოძიება არის დაწყებული მთელ რიგ საქმეებს, ეს ერთი. მეორე, დაკავებას რაც შეეხება, დაკავება შედება თავისი საფუძვლები. და როგორც ჩანს, ამ შემთხვევაში დაკავების საფუძველი არ არსებობდა. რაც შეეხება გამოძიების გაგზელებას, გამოძიებას აქვს თავისი პროცედურები, ვადები და დაელოდოთ. ყველაფერი ხდება სამართლებრივი პროცედურების შესაბამისად. ერთადერთი, რასაც მოგიწოდებდით, არის ის, რომ ორივე მიმართულებით გქონდეთ თანაბარი რეაგირება ძალადობაზე. ერთი მხრივ გმირად ყავთ გამოცხადებული ადამიანი, რომელიც ცოცხლად წავდა პოლიციელს და მეორე მხრივ თმის მოქაჩოზე გაქვთ ამხელა რეაქცია და ნუ შეიძლება იყო უფრო მძიმე ინციდენტებიც, მაგრამ ერთხარეს როცა არის პოლიციელის ცოცხლად დაწვის მცდელობა და მას იწონებთ და მეორე მხარეს აჭერ მცირე ხარისხის ინციდენტებზე გაქვთ ასეთი რეაგირება, ეს ნიშნავს იმას, რომ ხართ უგიდურესად მიგერძებული. თქვენ არ იყოთ მიგერძებული, ბატონო ირაკლი, სულ სხვა ფრთის დასმობიდა, მაგრამ თქვენი პასუხისმგებლობა გამომდინარე მიჩნდება დიდმა. ჩვენზე თქვენი შეფასება გასაგებია, მაგრამ თქვენ არ უნდა იყოთ მიგერძებული. მე არ ვარ მიგერძებული. მე როდესაც საუბრობ, გაქვთ ნანახი კადრები სპეციალისტები, როგორ უკავს მოხალხის მანქანაში? ყველა კადრი მაქვს ნანახი. იყო. ყველა, არა, დაკავების საფუძველი სხვა რამეა. გამოძიება დაწყებულია მაგ კონკრეტულ შემთხვევაზე.
დაკავების საფუძველი იყო თუ არა, ამაზე თქვენ ვერ გეკნებათ პასუხი და ამაზე ექნება პასუხი სამართალდამცავ სტრუქტურებს. ამიტომ დაელოდეთ და ყველაფერთან დაკავშირებით მიიღებთ პასუხს. გამომდინარე აქედან გთხოვთ, რომ ეს სულ სხვა კითხვა დასვათ. თუ გქონდათ ბოლო კითხვას დაგიშვათ ობრაიანის ვიზიტთან დაკავშირებით, იმედმა გააცელა ინფორმაცია, რომ ის ჩამოდის პუტინ აიმანიშვილის სანქციების პაკეტით. თუ თქვენ ამბობთ, რომ მაინც კანონპროექტი იქნება მიღებული, მე კიდევ ერთხელ გამემერებ სანქციების გებასუხებ. პირველ რიგში თავად ბიზნესმენებს არ აინტერესებს ეს საკითხი, გამომდინარე რომ მიიჩნევს ამ საკითხს არასერიოზულად, ეს შემიძლია გითხრათ. რაც შეეხება კონკრეტულად ობრაიანის ვიზიტს, მე შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ იყო ბიზნესმენების მიმართ თხოვნა შეხვედრასთან დაკავშირებით, რაზეც ბიზნესმენმა უარი თუ პასუხა, ამას ჰქონდა თავისი ახსნა და განმარტება. გარდა ამისა, მინდა გითხრათ ასევე, რომ იყო გასული თვეების განმავლობაში შემთხვევები, როდესაც სხვა უცხოელ დიპლომატებს და პოლიტიკოსებსაც უთხრა უარი ბიზნესმენმა შეხვედრასთან დაკავშირებით. ამაზე მე მაქვს ინფორმაცია გამომდინარე იქიდან, რომ მე მიწევდა ხოლმე გარკვეული საკითხების შეთანხმება, მე მთხოვდნენ ხოლმე ამ საკითხების შეთანხმებას. ყველა შემთხვევაში უარის მიზეზი იყო ერთი და იგივე. ბიზნესმენმა აცხადებდა იმას, რომ ის ისედაც არის დე ფაქტო სანქციების ქვეშ. მას აქვს გაყენული $2 მილიარდი, რომელიც მან დასავლეთს რეალურად მიანდო და სამცხოვრეთ ეს თანხები დავასრულებ. არა, ეს თანხა საბოლოო ჯამში დასავლეთს მიანდო, მაგრამ აღმოჩნდა გლობალური ომის პარტიის ხელში. აქედან გამომდინარე ბიზნესმენის პოზიცია, რომ შანტაჟის ქვეშ ის ვერავითარ შეხვედრას ვერ გამართავს. ეს არის მისი ძალიან კაფიო პოზიცია. როგორც კი დასრულდება ეს შანტაჟი და დე ფაქტო სანქციები, მაშინვე რა თქმა უნდა ნებისმიერი შეხვედრა შეიძლება შედგეს. მაგრამ დღეს ეს არის ბიზნესმენის პოზიცია ამ თემასთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ასეთი შანტაჟი მუქარები, როგორც არ ჭრიდა ეს შანტაჟი და მუქარა 2022 წლის მარტიდან, როცა მას გაუყინეს თანხები უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ, ასევე ვერ გაჭრეს მასზე ასეთი შანტაჟი და მუქარა ვერც ახლა. ანუ ვერავინ ვერ გადაადგმევინებს ბიზნესმენის სახელმწიფო საწინააღმდეგო ნაბიჯებს ვერავით არის შანტაჟის და მუქარის პირობებში. ეს არის ბატონო? არა, სანქცია თვითონ ხო თავისთავად შანტაჟს ნიშნავს. ანუ თავისთავად სანქცია შეიცავს შანტაჟს და მუქარას თავისთავში. То есть არ არის, მე ვიტყოდი, სერიოზული თემა ამ ყველა გარემოების გათვალისწინებით. მესალმით საუბრობთ ერთ პირველ რიგში, ფოტო და რამდენიმე შეკითხვა და ვეცდებოდა ავარიტერული შეკითხვა. შეკითხვაში. როგორც მაინტერესებს კანონპროექტთან დაკავშირებით, რომელთაც ეს შეიძლება იყოს პრეზიდენტის ფოტო სტანდარტული მოტივირებული შენიშვნების გაზიარება, ანუ როგორც ფორმალურად თქვენთან კანონპროექტში იგივეჯენციის კომისიის რეკომენდაციების ასახვას. და მინდა გითხრათ, რომ უკვე შეშენებული არა პროცესებთან დაკავშირებით, გარდა ისა როგორც განმავლობაში ჩვენ მოსვლა და მოგეთსალგებული პოზიციური ინტერესის ქვედა რომიწნებოდა ერთგვარი მარტების რევოლუციის სუბსკვეთება ხშირად იყო მინისტრები თბილისის მაიდანზე და ასე შემდეგ. უში დღეს თილ გაავცელა შეგასახათა სამინისტრო მასალა ინფორმაციების ბაზაზე და ქალაქებს შორის არის ერთი პროცესის ერთი და ამერიკის შეერთებული შტატების ორი მოხალაფე ამავდროულად სოციალურ ქსელში ცალდებოდა ინფორმაცია, რომ ისეთ მენები არიან აგერმანის ინსტრუქტორები. თუ შეგიძლიათ ამ თემაზე უფრო მეტი გითხრათ და ზოგადად მინდა გითხრათ, როგორ ესახება სიტუაციიდან გამოსავალი, იმიტომ რომ ხედავთ, რომ პროტესტი კლავიდან კლად არის უწყვეტი, ხედავთ, რომ სტუდენტების ნაწილი მაგალითად უარს საბოლოო საავტორებში შესვლაზე, ზოგადად განმარტოთ ამ სიტუაციის, როგორ ესახება სამომავლოდ. პირველ რიგში დაკავებული ამერიკელების თემაზე მე შეგნებულად ავარიდებ თავს პასუხის გაცემას. ეს ერთი. რაც შეეხება კანონპროექტის განხილვას, ჩვენ გვაქვს 14 დღე, ორი კვირა. თუ ამ ორი კვირის განმავლობაში, ეს არის მკაცრად კონსტიტუციით განსაზღვრული პროცედურა, ხო? თუ ამ ორი კვირის განმავლობაში იქნება წარმოდგენილი ვენეციის კომისიის ოდირის ნებისმიერი სუბიექტის მხრიდან სამართლებრივი არგუმენტები კანონპროექტთან დაკავშირებით, ჩვენ ვართ აბსოლუტურად ღია დისკუსიისთვის. თავარია, რომ მოვისმინოთ ახლა მაინც სამართლებრივი არგუმენტები. დღემდე ვერც ერთი სამართლებრივი არგუმენტი ვერ იქნა წარმოდგენილი კანონპროექტის შესახებ. თუ ახლა მაინც მივიღებთ რაიმე სამართლებრივ არგუმენტს ნებისმიერ
ასეთ არგუმენტს გვერდებით გამოვეკიდებით, ოღონდ რამე მოისმინოთ, ოღონდ რამე სამართლებრივი არგუმენტი მოგვაწოდონ და აუცილებლად გავისიარებ, თუ იქნება დასაბუთებული სამართლებრივი შენიშვნა. დავალოდოთ 14 მაისიდან 22 მაისამდე არის დრო ამისათვის. რაც შეეხება თბილისის სამოქალაქო ომი, მაიდანი და შემდეგ და ამის გახსენება, ხო? რა თქმა უნდა, საქართველოში ეს სცენარი ვერ შედგება, ამის არავითარი რესურსი არ აქვს იმ პოლიტიკურ უმცირესობას, რომელიც არის ყველაფერთან ერთად აბსოლუტურად დისკრედიტირებული. ანუ ნული კოორდინაცია, სრული დისკრედიტაცია, ეს არის საერთო სურათი რადიკალურ ოპოზიციაში, ასეთ ვითარებაში, რა თქმა უნდა, ვერავითარი მაიდანი და უკრაინიზაცია ამ ქვეყნის ვერ შედგება, ეს არ არის. Yanukovych's Ukraine, მე მინდა შეგახსენოთ, ეს არის წელში გამართული სუვერენული სახელმწიფო, რომელსაც შეუძლია რეაგირება, რა თქმა უნდა, ნებისმიერ ძალადობაზე, ნებისმიერ ძალადობის მცდელობაზე. შესაბამისად, საქართველოში უკრაინული სცენარი არ შედგება. მე აქ მე მინდა შეგახსენოთ, როცა მაიდანს გვახსენებენ, რა იყო მაიდნის გაგრძელება, ხო? ეს იყო საბოლოო ჯამში ერთი და მეორე ომი. პირველი ომის შედეგად უკრაინამ დაკარგა თავის ტერიტორიების 8%, ამას მოყვა მეორე ომი და ზევიდან კიდე 12%-ის დაკარგვა. ეს არის უმძიმესი შედეგები, რომელიც მიიღო უკრაინამ ამ ომიდან, ამ პროცესებიდან, მაიდნიდან. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენ ამას არ დავუშვებთ ჩვენს ქვეყანაში, მით უმეტეს, როდესაც ეს ძალადობრივი პოლიტიკური გაერთიანება, პოლიტიკური უმცირესობა ცდილობს, რომ ასეთი სცენარი განახორციელოს. სიტუაციის განმოყოფა როგორ გესახება? კანონს მივიღებ და ყველა დაინახავს, რომ სიტუაცია, რა თქმა უნდა, თავისით განიმოხდება, ხო? ეს არის მაქსიმალური მცდელობა, რაღაც ერთ თქვა ვაბანგზე მიდიან პოლიტიკური უმცირესობის წარმომადგენლები, კანონი იქნება მიღებული და ამის შემდეგ უკვე გადავალთ ყველა ზაფხულის და მერე საარჩევნო რეჟიმზე, ხო? Ну, მარტივად ცავა, რა თქმა უნდა, ეს პროცესები. აქვე მინდა შეგახსენოთ, არჩევნები ტარდება საქართველოში ოქტომბრის ბოლოს. თუ დარწმუნებული არ არიან, რომ აგებენ ამარჩევნებს, მაშინ რა ნერვიულობთ? მოიგონ არჩევნები, ერთ თვეში შეუძლიათ, ერთ კვირას შეუძლიათ შეცვალონ კანონი. აქედან ხო ჩანს, რომ რეალურად არჩევნების არავითარი იმედი არ აქვს ამ რადიკალურ ოპოზიციას. იმ პირობებში, როცა ჩვენ არჩევნებს მოვიგებთ, კიდევ ერთხელ ხო დადასტურდება ასევე ის, რაც თქვი კიდევ ერთხელ. ამ ქვეყანაში 60%-ზე მეტი უჭერს ხარს უშუალოდ კანონს, უცხოური გავლენის გამჭვირვალების შესახებ. ზოგადად ინჯეების გამჭვირვალებას ხარს უჭერს საქართველოში 80%-ზე მეტი, ამას აჩვენებს სოციოლოგიური კვლევა. უშუალოდ კანონს იმ პირობებშიც კი, როცა უცხოელები გვეუბნებიან, რომ არ უნდა მიიღოთ ამ შემდეგ, მოსახლეობის 61% უჭერს მხარს კანონს უცხოური გავლენის გამჭვირვალების შესახებ. ასეთ პირობებში, რა თქმა უნდა, ვერავითარი რადიკალური ოპოზიცია, პოლიტიკური უმცირესობა ვერ აიძულებს საქართველოს პარლამენტს, რომ გადადგას ისეთი ნაბიჯი, რომელიც ეწინააღმდეგება ამ ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს. აქედან გამომდინარე, ნუ სცენარი არის ძალიან მარტივი, ეს ქვეყანა აუცილებლად დამშვიდდება და უფრო მეტიც. ჩვენ ყოველთვის ახერხებდით ხოლმე პერიოდულად ამ ქვეყნის დამშვიდებას, მაგრამ ერთხელ კიდე მინდა შეგახსენოთ, 2016 წლიდან მოყოლებული ჰქონდა ერთადერთი 7 წელი. 2017 წელი. დანარჩენი ყოველ წელს ჩვენ ჰქონდა ეგრეთ წოდებული პოლარიზაციის, რადიკალიზმის გაღვივების, რევოლუციის მოწყობის გამოდმებული მცდელობები. ამ კანონის მთავარი მიზანი არის ის, რომ ეს ყველაფერი ჩაობაროთ წარსულს. პირველ რიგში, ეს კანონი ემსახურება სწორედ ევროკავშირის მიერ განსაზღვრული ნომერ 1 დავალების შესრულებას, ეს არის დეპოლარიზაცია. და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ეს გამოჭრული ფული ემსახურება სწორედ პოლარიზაციის ხელოვნურად გაღვევას ამ ქვეყანაში. თუ ჩვენ ნამდვილად გვინდა ეს დეპოლარიზაცია ჩვენს ქვეყანაში, ამ შემთხვევაში ამ კანონის მიღებას, რა თქმა უნდა, არავითარი ალტერნატივა არ აქვს. ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ უნდა შევქმნათ ისეთი გარემო ამ ქვეყანაში, როდესაც აღარავინ ფიქრობს ასეთი ტიპის სცენარებზე, რევოლუციებზე, მაიდანზე და ამ შემდეგ და ამის საფუძველზე შემდეგ მეორე ფრონტის გამოწვევაზე. არავის არ მოსცემთ, რა თქმა უნდა, ამის საშუალებას. საქართველო არის ღირსეული, სუვერენული, დამოუკიდებელი სახელმწიფო, რომელიც ბოლომდე დაიცავს საკუთარ ეროვნულ ინტერესებს. კი ბატონო. გერმანიის პარლამენტის საგარეო პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე ვიზიტი იმართება საქართველოს და დღეს მან პირდაპირ ასე თქვა, რომ კანონის მიღება შეაფერხებს საქართველოს
მოლაპარაკებების ეტაპზე გადასვლას. რა საფრთხეები, ანუ პირდაპირ მიანიშნებენ ისეთ საფრთხეებზე, ანუ ჯერ ერთი ის, რომ მას გავიტუმ შალაპაპაშვილმა ადრე დაანონსა, რომ არ შეხვდებოდა, თუმცა ბოლო წუთამდე, ვიდრე ჩვენ მათ შეხვედრებზე ვიყავით, არ იყო გამართული კომუნიკაცია, შეხვდებოდა თუ არა ვინმე ქართული ოცნებისგან სხვა წარმომადგენელი, დადასტურებული ინფორმაცია ამის შესახებ არ არსებობდა. ასევე ვნახეთ ხალხის განცხადება, რომ საგარეო საქმეთა მინისტრები ერთგული ქვეყნების აპირებენ ჩამოსვლას და არ უნდა შემოუშვათ ისინი ქვეყნის სუვერენიტეტში ერევიან არასწორად. მოკლედ, ის რომ ღია ტექსტი გვეუბნებიან, რომ შეაფერხებს ქვეყანას ამ კანონის მიღება მოლაპარაკებებზე გადასვლის ეტაპზე, ერთი, რატომ არ არის საკმარისი ამ დაუშვებდეს განცხადებები და მეორე ის, რომ თუ ხომ არ ჩდება ამ შეხვედრის როთის დელეგაციას და სხვა შეხვედრის მონაწილეებს გაუჩნდათ აღქმა, რომ მათ აქვთ განცდა, რომ საქართველო ამ დამოკიდებულებით პარტნიორებთან ერთგვარად იცვლის დასავლურ კურსს. Ну, рад შეხება შეხვედრას ამ კონკრეტულ დეპუტატებთან. ამ დელეგაციაში არის წარმოდგენილი ორი დეპუტატი, რომელთან შეხვედრაც არის ზოგადად, არ ვიცი, მე მგონია ასრს მოკლებული გამდინარე მათი წარსული საქმიანობიდან. ესეთ გამოცდილება გვაქვს ჩვენ ამ ორი ადამიანთან მიმართებით, რაც შეხება პარტნიორებს საქართველოში გვექნება ვიზიტები ამ დღეების განმავლობაში. ხოლ მე პირადად მაქვს შეხვედრა ისე როგორც პარლამენტის თავმჯდომარე სხვა მაგალ თანამდებობის პირებს ყოველას გვაქვს შეხვედრები ბატონ ობრაიენთან რომელიც ამერიკის სახელმწიფოს წარმოადგენს ამ ვიზიტის ფარგლებში ასევე ჩვენ გვექნება შეხვედრები 4 საგარეო საქმეთა მინისტრთან რომელიც გამართება უკვე ზეგ აქედან ჩანს რა თქმა უნდა ჩვენი დამოკიდებულება პარტნიორების მიმართ ჩვენი სურვილია კონდეს მუდმივი დიალოგი ბუნებრივია ჩვენს ამერიკელ და ევროპელ პარტნიორებთან თავარია რომ ჩვენ დავენახოთ სათანადო სამართლიანი ღირსეული დამოკიდებულება ჩვენი ქვეყნის მიმართ. ჩვენი დამოკიდებულება არის ყოველთვის ასეთი ჩვენი პარტნიორების მიმართ, ხო, ყოველთვის ეფუძნება ღირსება სამართლიანობას, სწორმიდგომებს, თავარია რომ ასეთივე დამოკიდებულება დავენახოთ ჩვენი პარტნიორების მხრიდან. რა შეეხება მოლაპარაკების არ გახსნით შანტას, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი. თან მე და შეგახსენოთ რომ ზოგადად ევროკავშირში ინტეგრაცია გაწევრიანება ბევრი საფეხურისგან შედგება. მაგალითად მოლდოვას და უკრაინას მართალია ზოგადად გაუხსნეს მოლაპარაკებები, უბრალოდ მიიღეს გადაწყვეტილება მოლაპარაკების გახსნის თაობაზე, მაგრამ დღემდე ფაქტობრივად მოლდოვასთან და უკრაინასთან მოლაპარაკებები გახსნილი არ არის. ანუ მოლაპარაკების გახსნის დოკუმენტაცია ჯერ არ გადაცემია მოლდოვას და უკრაინას. ანუ მხოლოდ პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებული, მაგრამ რეალურად არ არის გახსნილი მოლაპარაკები. არის უამრავი საფეხური, რომლისგანაც შედგება ევროინტეგრაციის პროცესი. ყოველ ჯერზე ვიღას თუ ესდება, რომ თითეული საფეხური გამოიყენოს ხალხის მიმართ ჩანტაჟისთვის და ხელისუფლების მიმართ ჩანტაჟისთვის, ეს არ არის ღირსეული საქციელი, ეს არ არის ევროპული საქციელი, ეს პირდაპირ შემიძლია გითხრათ. ჩვენ ეს გამოვიარეთ უკვე 2022 წლის ივნისში, როდესაც ქვეყანას აბსოლუტურად დაუსაბუთებლად ყოველგვარი ახსნა გამარტების გარეშე უარი ეთქვა კანდიდატის სტატუსს. ხო არავით არის დასაბუთება დღემდე არ მოგვისმენი ამასთან დაკავშირებით. რეალურად მოხდა რა, რომ გლობალურმა ომის პარტიამ გავლენა იქონია მაშინ შესაბამის გადაწყვეტილებაზე და ის სცადეს გამოეყენებინათ საქართველოში რევოლუციის მოსაწყობად. ხო მაშინ ეს NGO-ები ავიდნენ პოლიტიკურ სცენაზე და პირდაპირ მოითხოვეს მთავრობის გადადგომა სწორედ ამ უსამართლო გადაწყვეტილების საფუძველზე. ეს გამოვლილი გვაქვს. Ну, საბოლოო ჯამში არ მოგვენიჭა სტატუსი 2022 წელს, მაგრამ მოგვენიჭა 2023 წელს. აქ ეს შანტაჟი მოლაპარაკების გახსნა არ გახსნით არის აბსოლუტურად უადგილო და უაღრესად არაევროპული და უღირსი საქციელი, ეს პირდაპირ შემიძლია გითხრათ. Ну, აღარ დავაკონკრეტებ. შანტაჟია, რა თქმა უნდა, ყოველჯერ ჯერ კანდიდატის სტატუსი არ მოგცე. რატო ეთამაშებიან ასე ქართულ ხალხს? არასწორია. ქართული ხალხი იმსახურებს ღირსეულ დამოკიდებულებას, როდესაც კიდევ ერთხელ გამიმერებ 2022 წლის ივნისში არ მოგვენიჭა კანდიდატის სტატუსი ყოველგვარი დასაბუთების გარეშე, ეს იყო სწორედ ასეთი უღირსი თამაში. ხო არ მოგისმენიათ არავით არის დასაბუთება? რატომ არ მოგვენიჭა 2022 წლის ივნისში კანდიდატის სტატუსი, ხო? ეს არასწორია. ეს არ არის სწორი დამოკიდებულება ქართული ხალხის მიმართ, ქართული ხელისუფლების მიმართ, ამ ხალხის მიერ არჩეული დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლების მიმართ. 2022 წლის ივნისში არ ყოფილა მაგას საუბარი. უნდა კითხოთ იმაზე. არა, ნახეთ დავაკონკრეტოთ. 2022 წლის ივნისში
არავითარი რეკომენდაციების შესრულებაზე არ იყო საუბარი. Უბრალოდ უხეშად გითხრეს უარი კანდიდატის სტატუსზე ყოველგვარი დასაბუთების გარეშე, ყოველგვარი მოთხოვნების, წინასწარი მოთხოვნების აღენების გარეშე. Ეს არის უხეში და უღირსი დამოკიდებულება ქართველი ხალხის მიმართ. ეს ხო აბსურდია, ნახეთ. გაიმარჯონ და გააუქმონ, რა განსხვავებაა? გაიმარჯონ და გააუქმონ, ნოემბერში შეუძლიათ უკვე კანონის გაუქმება. თვითონაც იციან, რომ ხალხის ხარდაჭერა არის ქართული ოცნების მხარეს, ხალხის ხარდაჭერა არის მათ შორის შესაბამისად ამ კანონის მხარეს, ამიტომ არ აქვთ არავითარი იმედი, რომ შეუძლიათ ამ არჩევნებში გამარჯვება. და ამიტომ ითხოვენ ამ კანონის ამოქმედების გადავედებას. სინამდვილეში ერთადერთი ამოცანა უნდა ქონდეთ მათ, წარმოადგინონ სამართლებრივი არგუმენტები კანონთან დაკავშირებით. ნული არგუმენტი. Верц ეკნებათ ვერავითარი ობიექტური არგუმენტი ამ კანონთან დაკავშირებით, მაშინ როდესაც ეს კანონი ითვალისწინებს ერთ-ერთ რამეს, თქვენ ხო იცით ეს. ერთადერთი რამე წერია ამ კანონში. წელიწადში ერთხელ NGO-მ უნდა შეიტანოს თავისი დეკლარაცია. მეტი არაფერი არ წერია, დანარჩენი არის ტექნიკური ნორმები. 6 გვერდია სულ, აქედან ეს არის თავი რეგულაცია, დანარჩენი არის ამ ყველაფრის ტექნიკური, ასე ვთქვათ, შევსება, ხო? როდესაც მეც არაფერს არ ითვალისწინებს ეს კანონი. როგორც შეიძლება ქონდეს რაიმე არგუმენტი გამჭრელობის წინააღმდეგ. იმის წინააღმდეგ, რომ თავისი ფული საიდან მოხდა, სად იხარჯება, ეს დადეკლარირონ NGO-ებმა. ხო, ამაზე ხო ვერ იქნება ვერც ერთი სამართლებრივი არგუმენტი. ამიტომ რისი? მე ზოგადად შემიძლია გითხრათ ერთი რამ. ჩვენ დაველოდებით ვეტოს პროცედურას 14-დან 28 მაისის შათვლით შეუძლიათ მოგვაწოდონ ნებისმიერი სამართლებრივი კომენტარი შენიშნა და მსადვარ დისკუსიისთვის. დანარჩენ შევხედოთ. Ну, მოკლე ინფორმაცია რაც შემიძლია მოგცეთ, აპრილის ბოლოს ჩატარდა, გამოიკითხა 2000 რესპონდენტი და ჩატარდა ყველა შესაბამისი მეთოდოლოგიური მოთხოვნის შესაბამისად მაღალი კვალიფიკაციის მქონე ორგანიზაციის მიერ. და ნუ ეს არის საერთო სურათი. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენ არ ვაზუსტებთ ხოლმე, ეს არ არის მთავრობის დაკვეთით ჩატარებული კვლევა, ეს არის ქართული ოცნების დაკვეთით ჩატარებული კვლევა, თუმცა ეს არის რა თქმა უნდა დამოუკიდებელი კვლევითი ორგანიზაცია, რომელმაც ეს კვლევა ჩაატარა. ეს არის მაღალი კვალიფიკაციის მქონე ორგანიზაცია, რომელიც ყოველთვის ზუსტად პროგნოზირებს ხოლმე მაგალითად ჩვენ საარჩევნო შედეგებს. აქედან გამომდინარე, ჩვენ არავითარი საფუძველი არ გვაქვს, რომ რაიმე ეჭვი შევიტანოთ ამ კვლევის ისტორიაში. კიდევ ერთხელ გაიმერებ, 80%-ზე მეტი მხარს უჭერს ზოგადად არასამთავრობო ორგანიზაციების გამჭვირვალებას და როდესაც ჩაეკითხებიან რესპონდენტს, უჭერენ თუ არა ისინი მხარს ამ კანონ პროექტს იმ შემთხვევაში, თუ მაგალითად ამერიკა და ევროკავშირი ითხოვენ ამ კანონის არ მიღებას, ამ შემთხვევაში დაახლოებით 20%-ით მცირდება მხარდაჭერა და ზუსტად 61% ფიქსირდება მხარდაჭერა. დაახლოებით ორკვირიანი ველი იყო. ხო, ნუ ეს დეტალები მეორე ხარისხოვანია, მე გეუბნებით, რომ ჩატარდა მაღალი კვალიფიკაციის მქონე გუნდისგან შემდგარმა ორგანიზაციამ ყველა მეთოდოლოგიური წესის დაცვით, ანუ ყველა შესაბამისი კვლევითი მეთოდის დაცვით არის ჩატარებული. ცხრა რეკომენდაციას რაც შეეხება, იქ არსებითი არის ორი პაკეტი, საგანძურო პაკეტის მიღება.
და ამ კვირაშივე შედგება მეორე მოსმენა, იქიდან ორ კვირაში მესამე მოსმენა, შესამისად ეს პაკეტი იქნება მიღებული, დანარჩენ საკითხებზე გრძელდება მუშაობა, რეალურად აქ ვიქნებით ბოლომდე ბირნათელი ევროკავშირის წინაშე. ეს არის თავისი მოცულობით ბევრად უფრო მცირე მნიშვნელობის საკითხები, ვიდრე იყო იგივე 12 პუნქტი. მოცულობა, რომ შევადაროთ, არის ჯერ ნაკლები თავისი მოცულობით იმ 12 პუნქტზე, რომელიც მანამდე იყო წარმოდგენილი. ასე ნიშნავს თავის მხრივ იმას, რომ ეს 12 პუნქტიც პირნათლად შესრულდა, ახლა ასევე პირნათლად შესრულდება 9 პუნქტის დანარჩენი. ეს არის ასოცირების დღის წესრიგით გათვალისწინებული ვალდებულების შესრულება, აქაც აბსოლუტურად თანმიმდევრულად მიყვებით ამ პროცესს. შესაბამისად, 2030 წლისთვის ჩვენ ბოლომდე გვექნება შესრულებული ასოცირების დღის წესრიგით გათვალისწინებული ყველა პუნქტი და ყველა მიმართულებით გვექნება სანიმუშო პროგრესი. და დღესაც თქვენ იცით, რომ საქართველო არის აბსოლუტური ლიდერი კანდიდატ ქვეყნებს შორის ყველა მიმართულებით. იქნება ეს დემოკრატია, სამართლის უზენაესობა, ადამიანის უფლებები თუ ეკონომიკური განვითარების ტემპი, ხო? ლიდერი ვართ აბსოლუტურად ყველა მიმართულებით თითოეული პარამეტრის მიხედვით. ნუ დღეს კანდიდატ ქვეყანა მაგალითად მოლდოვა და ყველა ვიცით რა ვითარება მოლდოვაში, დამოუკიდებელი მედია აღარ დარჩა, პარლამენტში პრაქტიკულად ოპოზიცია აღარ დარჩა, პარტიები არის აგრძალული, არის ადამიანის უფლებების კუთხით მძიმე ვითარება, კორუფციის კუთხით არის უმძიმესი ვითარება მოლდოვაში. Ну, ეს არის მოლდოვის მდგომარეობა, რომელიც ფორმალურად წარმოიდგინეთ საოცრება წინ გვისრებს ევროინტეგრაციის გზაზე. ამ ხელა პრობლემების მქონე ქვეყანა. ამასთან შედარებით მოლდოვას კონკრეტული მიზეზების გამო უფრო მეტად თანაუგრძნობს გლობალური ომის პარტია და სამცხოვრად არ თანაუგრძნობს. სხვა ახსნახო არ აქვს, როგორ შეიძლება დსთ-ს წევრი მოლდოვა იყოს წინ საქართველოსე, როცა აქვს IQ-ს თემა არ გამახსენებინოთ, ქალბატონო. საგარეო საქმეთა მინისტრი დაეცნობოდით ამ წერილს მიმართა ჟოზე ბორელს, ისინი წუხანძგურიში მიმდინარე პროცესების გამო და აცხადებენ, რომ საფრთხეშია დღეს ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესი. სხვა ჩვენ დასავლურ პარტნიორებსაც იდენტური ზარმუდები აქვთ, ხო? როგორ შეაფასებთ თქვენ ამ წერილს კონკრეტულად და ასევე სანქციებს რომ დავუბრუნდეთ, თქვენ პირადად ელოდებით თუ არა, რომ დასავლეთი კონკრეტულად თქვენ დაგასანქციებს ან სანქციებს დაუწესებენ იმ დეპუტატებს, რომელიც საკანონმდებლო ორგანოში მხარს უჭერენ ამ კანონს. და ასევე მაინტერესებს ჯიმ ობრაიენის ვისთან დაკავშირებით დავაზუსტებ ინფორმაციას. ვცელდება მთელი დღე ეს ინფორმაცია, სამთავრობო არხები აუცილებენ, რომ მას ჩამოაქვს საქართველოში ბიძინა ივანიშვილის სანქციების პაკეტი და სწორედ ამ პრობლემაზე უნდა ну, в принципе, сейчас კითხავს არსებითად უკვე უპასუხე. სანქციები არის აბსოლუტურად არასერიოზული, მეტომეტე სანქციები ბიზნესმენოშვილის მიმართ, რომელსაც ისედაც აქვს ეს დეფაქტო სანქციები დაწესებული. კიდევ ერთხელ გავიმერებ, მან 2 მილიარდი დოლარი მიანდო დასავლეს, თუმცა ეს თანხა აღმოჩნდა გლობალური ომის პარტიის ხელში. ანუ მას დეფაქტო ისედაც მოქმედებს ეს სანქციები, ასეთ ვითარებაში, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად არასერიოზულია საუბარი ბიზნესმენოშვილის სანქციებზე. რაც შეხება დანარჩენ პოლიტიკოსებს, მე პირადად დეპუტატებს და ეს შემდეგ, ხო, ხშირად გვესმის ასეთი განცხადებები. ჩვენთვისაც ზუსტად ისეთივე არასერიოზულია, უფრო არასერიოზულია კიდევ ვიდრე ბიზნესმენოშვილისთვის. წარმოიდგინეთ, რომ ბიზნესმენოშვილს ჰქონდა დასაკარგი 2 მილიარდი დოლარი. Ну, სასორზე დადო მან 2 მილიარდი დოლარი. ჩვენ არაფერი არ გვაქვს დასაკარგი ამის მსგავსი, ხო? აქედან გამომდინარე, თუ ბიზნესმენოშვილი გვაძლევს ასეთ მაგალითს, თუ მისთვის არის არასერიოზული საუბარი დეფაქტო თუ ფორმალურ სანქციებზე, თქვენ წარმოიდგინეთ, მით უმეტეს როგორი არასერიოზულია ჩვენთვის საუბარი ამ სანქციებზე. არასერიოზულია. ხა ვიღაცას თუ უნდა ამაზე საუბარი, ნუ მათი ხრიდან ეს იქნება არასერიოზული, ეს პირდაპირ შემიძლია გითხრათ. და კიდევ ერთხელ გავიმერებ ერთ რამეს. ჩვენ რეალურად სრული პასუხისმგებლობით გეუბნებით ამას. ჩვენ ვიბრძვით ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის და სუვერენიტეტისთვის და ამ ქვეყანაში გრძელვადიანი მშვიდობის უზრუნველყოფისთვის, გრძელვადიანი სიმშვიდის უზრუნველყოფისთვის, იმისათვის, რომ ქვეყანას უკრაინის სცენარი ავარიდოთ თავიდან. ამ ქვეყანაში 3000 წელია ადამიანები თავს ძირავენ დამოუკიდებლობისთვის, ამ ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის და ამ ქვეყნის ინტერესებისთვის. ასეთ პირობებში ვიღაცამ რაღაც ვიზებით დაგაშანტაჟოს ან რაღაც გაყენვით დაგაშანტაჟოს, ეს უბრალოდ ისინი უბრალოდ არიცნობენ ქართველი კაცის ბუნებას, ეს შემიძლია გითხრათ. ვინც აზრად მოდის სანქციების შანტაჟი,
ასეთი ადამიანი უბრალოდ არ იცნობს ქართველი კაცის ბუნებას. და მინისტრების მიმართ იგივე. იხილეთ. ზემოთ ბატონერები ორი კითხვა ხანდა პირველი ოპოზიციის მხრიდან უკვე არის მოწოდებული რომ აქციაზე თავარი მოთხოვნა არა კანონის უკანონო არამედ ხელისუფლების სრულება უნდა იყოს და პარალელურად მიხეილ სააკაშვილმა გაუწევა პოსტი სადაც ის თანამდებობის გადანაწილებაზე საუბრობს და ასევე შემდგომზე რეგულირად ხელი შეწყდება ოპოზიციის ამ განცხადებებთან. მე მგონი არა ეს არის ერთგვარი ისტერიული განცხადებები მითუმეტეს იმის გათვალისწინებით რომ ოქტომბერში რამდენიმე თვეში ტარდება საპარლამენტო არჩევნები. თუ ხელისუფლების შეცვლა გინდა, კეთილი ინებე და მიიღე ამომრჩევლის ხარდაჭერა. მაგრამ იმ პირობებში, როდესაც არავითარი იმედი არ აქვთ, რა თქმა უნდა, ასეთ ისტერიულ განცხადებებს აკეთებენ. ყველა დაინახავს, რომ შემდეგ არჩევნებში ქართული ოცნებას ექნება უპრეცედენტო ხარდაჭერა. ჩვენ წინა არჩევნები ძალიან სტაბილურად და მყარად მოვიგეთ. ამასე ბევრად მაღალ შედეგს დავდებთ ოქტომბრის არჩევნებში. ამას იხილავს ქართული საზოგადოება 26 ოქტომბრის ღამეს. რა შეიძლება მეორე კითხვა სიგანდოს სეიმის წევრი ჟიგიმატას პავლიოვისი გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტის საწინააღმდეგო აქციაზე მივიდა როგორ შეათასა. Ну, ეს არის რა თქმა უნდა, იმის მაჩვენებელი, თუ როგორია ამ ადამიანების დამოკიდებულება ამ სახელმწიფოს მიმართ და მისი სუვერენიტეტის მიმართ. ამდენი ხანით ჩვენ რასაც ვამტკიცებთ, იმის დასტური წარმოადგენა ამ შემთხვევაში ბატონმა პავილიონისმა. ჩვენ ვამტკიცებთ, რომ ვიღაცებს არ მოსწონთ გულზე არ ეხატებათ საქართველოს სუვერენიტეტი. როდესაც ამას კადრულობს კონკრეტული ქვეყნის პარლამენტის წევრი, ხო, უცხო ქვეყნის წარმომადგენელი პოლიტიკოსი, რომ უხეშად ჩაერიოს ამ ქვეყნის შიდა პოლიტიკურ საქმეებში, ამით ხო ის ამტკიცებს იმას, რასაც ჩვენ ამტკიცებდით ამდენი ხნის განმავლობაში. თუ ეს არის მათი დამოკიდებულება, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა არ ვაპირებთ, რომ ლოიალური დამოკიდებულება გამოავლინოთ ასეთი ინციდენტების მიმართ, რაც უკავშირდება საქართველოს სუვერენიტეტის მიმართ უხეში დამოკიდებულების გამოვლინებას. რამდენჯერ? მე არაფერი არ ვიცი. მე საერთოდ არ ვიცი, რასთან დაკავშირებით მოდის ბატონი ობრაიანი, ანუ არავითარი კომუნიკაცია შეხვედრის შინაარსთან დაკავშირებით არ ყოფილა. მე მაქვს მოლოდინი, რომ ბატონი ობრაიანი ჩამოვა ძირითადად სამი თემით. ეს არის ვიზა ლიბერალიზაცია საქართველოს მოქალაქეებისთვის, ეს არის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება და ეს არის პირდაპირი ფრენები. მე ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს. დიდი მადლობა. მაშა, ასე თქვენ მოისმინეთ პრემიერ-მინისტრის ირაკლი კობახიძის გზავნილები. და მთავრობის მეთაურის შეხო იმ საკითხსაც, რის შესახებაც ახლა ვისაუბრებთ. ბიძინა ივანიშვილი ქვეყნის ინტერესებს არც სანქციების და არც სხვა მუქარის გამო არ დათმობს. მართველი გუნდი ასე იმ ინფორმაციას გამოეხმაურა, რომლის თანახმად ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწე ევროპის და ევრაზიის საკითხებში თბილისში შესაძლოა სანქციების კონკრეტული პაკეტით ჩამოვიდეს. ჯიმ ობრაიანი საქართველოში უკვე დღეს ღამით ელიან მაკაბულაძეა პირდაპირ ეთერში. მართველი პარტიისთვის ერთადერთი რაც ახლა ყველაზე ცხადი და მკაფიო არის ის რომ ვერანაირი შესაძლო სანქცია და მუქარა ბიძინა ივანიშვილის ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ ნაბიჯს ვერ გადაადგმევინებს და მით უფრო საკუთარი პირადი ინტერესების გამო ვაჭრობას ვერ დააწყებინებს. გავრცელებული ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ჯიმ ობრაიანი საქართველოში კონკრეტული სათქმელით და სანქციების პაკეტით ჩამოდის, უმრავლესობის წევრებს ასე ესმით. საქართველო ღია პარტნიორებთან სასაუბროდ, განსაკუთრებით მაშინ, თუ მათ კონკრეტულ საკითხზე და ამ შემთხვევაში გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტზე სამართლებრივი შენიშვნები აქვთ, რაც შეეხება სანქციებს და ამ სანქციების შესაძლო მთავარ ადრესატს. ეს კიდევ ერთხელ განიმარტა, რომ პარტიის საპატიო თავმჯდომარე ისედაც არაფორმალური სანქციების ქვეშ არის, თუმცა ეს ბიძინა ივანიშვილისთვის აქამდეც არასდროს გამხდარა. მიზეზი უარი ეთქვა ქვეყნის ინტერესებსა და სუვერენიტეტზე. ამიტომ მოლოდინი არის, რომ შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწე საქართველოში უფრო მნიშვნელოვანი სათქმელით ჩამოვა, მაგალითად როგორ გაღრმავდეს ურთიერთობები ორ ქვეყანას შორის. ბიძინა ივანიშვილი არ არის ის პიროვნება, ის ადამიანი, რომელიც ამა თუ იმ მუქარის თუ სანქციების შიშის გამო
უარსი თქვის საქართველოსზე, საქართველოს ინტერესების დაცვაზე. თუ იმასაც გავეთვალისწინებთ, რომ ფაქტობრივად ორი წლის განმავლობაში იგი ფაქტობრივი არაფორმალური სანქციების ქვეშ ისედაც იმყოფება და ერთხელ არ უღალატია დავის ქვეყნის ინტერესებისათვის. რაც შეეხება შემოთავაზებას ლატონ ორბრაინის, ასე ვთქვათ, მხრიდან იყოს გაკეთებული, ქართულ-ამერიკულ სტრატეგიულ პარტნიორობას ჭირდება ნამდვილად ახალი ძლიერი იმპულსის მიცემა. თუ იქნება კანონთან დაკავშირებით ჩვენი პარტნიორების მხრიდან არა ლოზუნგი, ასე ვთქვათ, ყველა წამოწეული, არამედ კონკრეტული ვთქვათ, რეკომენდაცია იქნება, რომელთაც ისინი კანონის გარშემო ისაუბრებენ, ჩვენ ზათვათ, რა თქმა უნდა, ესეთი ტიპის ურთიერთობისა და განხილვისა და შეჯერებისათვის. ცხადია, ჩვენ ძინა ივანიშვილს უდიდეს პატრიოტს ვცნობთ, ვინაიდან ის არის ამ ქვეყნის ძალიან დიდი პატრიოტი და ერთგული ადამიანი, ამიტომ დაუჯერებელი არის, რომ მან საქართველოს ინტერესების საზიანოდ სანქციების თუ სხვა მუქარის საპასუხოდ უკან დაიხიოს. ეს არის ფაქტი, რომელიც ჩვენმა საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის. საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობისთვის ბატონ ბიძინა ივანიშვილი არის ამ ქვეყნის პროგრესის მომტანი, ამ ქვეყნისთვის მომავლის მომტანი და ამ ქვეყნისთვის ევროპული მომავლის მომტანი. ეს არის ფაქტი და ამას ვერავინ ვერ უარყოფს. როდესაც მაღალი პოლიტიკური თანამდებობის წვლილი პოდის, ის განსარელი არ იქნება. მე ვიტოვებ იმედს, რომ მას ექნება კონსტრუქციული წინადადებები, მაგალითად სამართლებრივი შენიშვნები კანონპროექტთან დაკავშირებით, რაზეც მზაობა ჩვენმა გუნდმა თავიდანვე გამოთქვა. მაგრამ ის, რაც გააჟღერდა ინფორმაცია, რომ თითქოს სანქციების პაკეტი იქნება მის ერთ-ერთი შემოთავაზება, მე ბატონ ბიძინა ივანიშვილს საკმარისად კარგად ვიცნობ და გამორიცხულია სანქციების რა ზომა და რა პაკეტიც არ უნდა იყოს სიდის მიუხედავად, სავაჭროდ ის ამ თემაში ქვეყნის ინტერესების საზიანოდ ეთქვის როლს დარჩება. ჯიმ ობრაიანი თბილისში დღესღამით ჩამოფრინდება, რა გზავნილს ჩამოიტანს ვაშინგტონიდან შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწე. ეს უკვე ხვალ გახდება ცნობილი მას შემდეგ, რაც ის შეხვედრებს გამართავს. მადლობა მაკა აბულაძე, ჩვენ კი შევხვდებით დღის სხვა მთავარ თემებით რეკლამის შემდეგ. რეკლამის შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. ოპოზიციამ გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტის განხილვას ვერ მიუსწრო. დაგვიანებულებმა თავის მართლება ბრალდებით სცადეს. მართველი გუნდის ოპონენტები ამტკიცებდნენ, რომ პროცესი გამიზნულად იყო ხანმოკლე, არადა მესამე განხილვისთვის განკუთვნილ დროს რეგლამენტი განსაზღვრავს. ნინო არგულიანი გვერდება. ოპოზიციამ დღეს რეგლამენტის არცოდნის მაღალი კლასი აჩვენა. ოპოზიციამ, ოპოზიციონერმა დეპუტატებმა, რომლებმაც პარლამენტში საქმიანობის დიდი გამოცდილება დააგროვეს, წესით უნდა იცოდნენ, რომ მესამე მოსმენით განხილვა მხოლოდ რედაქციული ხასიათის ცვლილებებს ითვალისწინებს და ასე დროს კომიტეტი სულ რამდენიმე წუთში სრულდება. თუმცა ამის მიუხედავად ოპოზიციისგან დღეს მოვისმინეთ ბრალდებები მართველი გუნდის მისამართით, რომ თითქოს მართველმა გუნდმა მიზან მიმართულა დაასრულა რამდენიმე წუთში იურიდიული კომიტეტი. იურიდიულ კომიტეტზე დღეს ოპოზიციონერმა დეპუტატებმა თავად დააგვიანეს და შეეცადნენ მათივე დაგვიანებაც კი ხელისუფლებისთვის დაებრალებინათ. იურიდიული კომიტეტის ხდომამ ოპოზიციის გარეშე ოპოზიციისვე მიზეზით ჩაიარა. 9 საათი და 3 წუთი უკვე დაგვიანებით მოსული დეპუტატები ჯერ მედიასთან კომენტარისთვის გაჩერდნენ და როცა კომიტეტისთვის მოიცალეს, ხდომა დასრულდა. უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტი კანონმდებლებმა მესამე მოსმენით განიხილეს, რაც მხოლოდ რედაქციურ ცვლილებებს, ანუ წერტილ მძიმის კორექტირებას ითვალისწინებს და ამიტომაც რეგლამენტით განხილვა მხოლოდ რამდენიმე წუთს გაგრძელდა. საზოგადოების დაკვეთა გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტის მიღება, რომ ამ ქვეყანაში საქმიანობა იყოს გამჭვირვალე, რათან ხები შემოდის, როგორი ხარჯება და რა მიზანს ემსახურება. დღესაც ყველა შესაძლებლობა ჰქონდა, თუ ვინმეს რედაქციული შენიშვნები ჰქონდა, დაეფიქსირებინა, მაგრამ არც კი მოვიდნენ. თქვენ იცით, რომ მესამე მოსმენა არის რედაქციული განხილვა, აქ საუბარია სიტყვების გადანაცვლებას და ასე შემდგომ. როგორც ჩანს, ამიტომ არ სურდა შემოსვლა ოპოზიციას და არცელებენ დეზინფორმაციას, რომ თითქოს ხელი შეეშალა შემოსვლაში, რომ შექმნან განცდა, რომ ნახეთ თურმე ვიღაც ვერ შემოვიდა და ისე განიხილეს. ეს არის ტყუილი. ოპოზიციონერ დეპუტატები კარებთან იდგნენ და არ შემოდიოდნენ საკომიტეტო დარბაზში.
Комитетის ხდომაზე დაგვიანებულმა ოპოზიციამ სადავო გახადა რამდენიმე წუთში დასრულებული ხდომა. ოპოზიციამ დაგვიანების მიზეზად პარლამენტში შექმნილი უსაფრთხოების ზომები დაასახელა და თავის მართლების ნაცვლად თავდასხმის ობიექტად ისევ ქართული ოცნება აირჩია. ეს კი იმის პარალელურად ხდება, როცა მაგალითად თინა ბოკუჩავა 9 საათზე დანიშნულ ხდომაზე 10 საათზე მივიდა. ხელოვნურად აფერხებდნენ დეპუტატებს იმისთვის, რომ ერთ წუთსა და 7 წამში დაესრულებინათ განხილვა და ისევ ამ უაზრო გადაბრალების გზავნილებში ჩაფლულიყვნენ. თქვენ იმყოფებოდით 9 საათზე, იმყოფებოდით ქალბატონო თინა? ერთ კითხვას რო ვუპასუხო, 3 წუთი მჭირდება და წუთსა და 7 წამში კანონი შეიძლება მიიღო. აქამდე მესამე მოსმენა როგორ იყო ხოლმე, იმიტომ რომ აქამდეც გქონია სხვადასხვა კითხვის უფლება ჰქონდა ხოლმე ოპოზიციას აქამდე. არსებობს ლაივის კადრები ჩემი პირადად, რამდენად ადრე მივედი და არ შემიშვეს პარლამენტში დროულად. ოპოზიციამ დღეს ოპოზიციადაც ვერ ივარგა. ეს ოპოზიციის ბრალდებებზე ქართული ოცნების პასუხია, რომელმაც კოლეგებს რეგლამენტი შეახსენა და განუმარტა ის, რაც წესით ოპოზიციონერ დეპუტატებს აქამდე უნდა სწოდნოდათ. ხალხს ღამე გაათენებინეს და თვითონ შენობაში შესულებმა დაიძინეს. კომიტეტს ვერ მიუსწრეს. ოპოზიციადაც არ ვარ გარც ერთი. რადიკალების როლსაც ვერ ასრულებენ. გააგიჟეს თავისივე ხალხი. როგორ შეიძლება მე დღეს ჩემს თანაგუნდელებს გვინდოდეს რუსეთი ან რუსული მომავალი, ხო? რა გვინდა, წარსულში გვინდა დაბრუნება? წარსულში მინდა დავაბრუნო ჩემი შვილები? წარსულში მინდა დავაბრუნო ჩვენი მომავალი? არ არის ეს სწორი დამოკიდებულება. პირიქით, ჩვენ გვინდა ევროპული მომავალი და ყველაფერს აკეთებს ხელისუფლება და გავადრო მერწმუნეთ, ძალიან მალე, ძალიან მალე. ყველა ის ადამიანი, ვინც აპროტესტებს დღეს აღნიშნულ გამჭვირვალობის კანონს, დარწმუნდება იმაში, რომ ისინი ცდებოდნენ. ამ დაორგანიზებულ რევოლუციურ სცენარში ჩავარდნილი რგოლია ოპოზიცია, მაგრამ ვინც არ უნდა იმართლონ თავი და იმოიშველიონ თითქოს რაღაც პროცედურული საკითხები, ისინი 9 საათზე იყვნენ პარლამენტში, ეს ადვილად დასტურდება, მათ შორის მათივე ლაივებით, და უბრალოდ ვერ მოახერხეს და ვერ თუ არ მოახერხეს და არ შევიდნენ კომიტეტს და შესაბამისად არ დაესწრნენ კომიტეტს. ამიტომ თუ ვინმეზე არის ასაყვედურო, მათ შორის საკუთარი ასე ვთქვათ რიგებშიც, ეს არის ოპოზიციის წარმომადგენლები, რომლებიც სრულიად უნიათოები და სრულიად სახეთაკარგულები არიან, როგორც საპარლამენტო ცხოვრებაში, ასევე ქუჩის აქციების რეალობაში. კითხვა რომ არ იყო მძიმე და წერტოთან დაკავშირებით და კენჭისყრაზე მომხსენებელმა პრესიერა დააყენა ეს საკითხი, მით უმეტეს როდესაც ერთი საკითხი იყო მხოლოდ განსახილველი და ესეც ძალიან კარგად იცოდნენ, ნუ აქ სად არის აქ სიმართლე, კიდევ ერთხელ საზოგადოებამ კარგად რომ იცოდეს, ესენი არიან ჩვეულებრივი მატყუარები. იურიდიული კომიტეტის მიერ მესამე მოსმენით მხარდაჭერილ კანონპროექტს პლენარულ ხდომაზე ხვალგან იხილავენ. ხვალვე იქნება კენჭისყრა, რაც იმას ნიშნავს, რომ პროექტის განხილვა სრულდება. ოპოზიციის თხულმა დღეს სულ რამდენიმე წუთი გაძლო. ანრი ოხანაშვილმა ვიდეო მტკიცებულებები გამოაქვეყნა სოციალურ ქსელში იმის თაობაზე, რომ მესამე მოსმენით საკითხის განხილვისას დეპუტატებს სულ რამდენიმე წამიც კი სჭირდებათ, მათ შორის იყო გირჩის ერთ-ერთი კანონპროექტი, რომლის მესამე მოსმენით განხილვა 49 წამში დასრულდა. მესამე მოსმენით რედაქციული წესით წარუდგინოთ კომიტეტს კანონპროექტები, თუ არის რედაქციული ცვლილებები? არა, არანაირი ცვლილებები არის, არც პირველ კანონში, არც მეორე კანონში, იგივე რედაქციით არის, რაც მეორე მოსმენას. მადლობთ. შეკითხები ხომ არ არის რედაქციულობასთან დაკავშირებით? არ არის ასეთი. საკითხი გახილულია, შეგიძლიათ დაბრუნდეთ, გადავიდეთ კენჭისყრის პროცედურაზე. ვინ არის მომხრე, რომ ხარი დაუჭიროთ წარმოდგენილ კანონპროექტებს? მადლობთ. ერთხმად მხარდაჭერილია, კომიტეტის ხმა დასრულებულია. მესამე მოსმენით წარმოგიდგენთ სისხლის სამართლის კოდექსში და თანამდებობებში განსახორციელებულ ცვლილებებს. აღნიშნული ცვლილებები ძირითადად მიზანს წარმოადგენს საზღვის უკანონო კვეთის მომზადების დაჯადობის შემოღება, გარდა ამისა იმ ადამიანებისთვის, ვინც უკანონოდ გადმოკვეთეს საზღვარი და ეს იყო თავშაფრის მოთხოვნიდან გამომდინარე, ამ შემთხვევაში წესდება გარკვეული საკითხები, სწორდება იმ საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად, რაც რედაქციული თუ არის ბატონო სანდრო, რედაქციული საკითხი. რედაქციული ცვლილებები ნაწილი განხორციელებულია, ნაწილზე მიმდინარეობს მუშაობა იურიდიულ დეპარტამენტთან ერთად და უკვე პლენარული სტომისთვის წარმოადგენთ დასრულებულ ტექსტს. მადლობთ. კოლეგებო, რედაქციული ხასიათის შეკითხვა შენიშვნე მოსაზრებები ხომ არ არის წარმოდგენილ კანონპროექტთან დაკავშირებით? არ არის რედაქციული ხასიათის შენიშვნები, საკითხი განხილულია, შეგიძლიათ დაბრძანდეთ. მადლობა.
ეს ვიდეო მტკიცებულებები იყო იმის თაობაზე, რომ მესამე მოსმენით საკითხის განხილვას რამდენიმე წამი ან რამდენიმე წუთი სჭირდება როგორც წესი. იურიდიულმა კომიტეტმა დღეს საკითხს გამჭრაობის შესახებ კანონპროექტს, როგორც მაყურებელმა უკვე იცის, მესამე მოსმენით მხარი დაუჭირა, საკითხის განხილვა უკვე ხვალ სესიაზე გაგრძელდება. მადლობა ნინო, ეს ნინო არღვლიანი იყო. რაც შეეხება გამჭვირვალობის წინააღმდეგ პროტესტს, გუშინდელ მაღამემ შეიძლება ითქვას, რომ დემონსტრანტების სტრატეგიის მარცხი აჩვენა ოპოზიცია ღამისენების გამართლებას და პროტესტის შენარჩუნებას მთელი დღის განმავლობაში ცდილობდა. არეული გზავნილები დაპირისპირება პოლიციასთან ერთმანეთთანაც და პოლიტიკოსების ეგრეთ წოდებული სელფები რუსთაველის გამზრიდან. 12 მაისის ღამის ქრონიკა მეგინ არსავიძის სიუჟეტში. ოპოზიციის ჩავარდნილი გეგმების სერია გრძელდება. აქციის ორგანიზატორებმა პარლამენტთან მოქალაქეები ღამით იმ მიზნით დატოვეს, რომ დილას დეპუტატები შესასვლელების ბლოკირების გზით საკანონმდებლო ორგანოში არ შეეშვათ. დილის 6 საათზე პარლამენტის მიმდებარე ქუჩებზე შეკრებილები პოლიციამ რამდენჯერმე გააფრთხილა და დრო მისცა. აქციის მონაწილეების მისამართით გაკეთებული ეს განცხადებები პარლამენტთან ყოფი გიორგი ვაშაძის თქმით მას არ გაუგია. მე არ გამომისმენი არანაირი მოწოდება. შეიძლება თქვენ იმედის არხს, რომელიც დაყრუებულია და საქართველოსი არ ესმის, შეიძლება ესმის მხოლოდ ივანიშვილის და მე გეუბნები, რომ ქართველი ხალხი ამბობს, რომ უნდა გავათავისუფლოთ ეს ქვეყანა მათგან. ვაშაძის მსგავსად აქციის მონაწილეების სამართალდამცველების მოწოდებებს არ დაემორჩილნენ, თუმცა ტერიტორიის ნაწილობრივ დატოვება მაინც მოუწიათ. აქ კი პროცესები კარგად ნაცნობის სცენარით განვითარდა, რაც პოლიციის მისამართით სიტყვიერის შეურაცხყოფითა და სხვადასხვა საგნის სროლით გამოიხატა. სამართალდამცველებისთვის სხვადასხვა საგნის სროლა არ იკმარეს და აქციის ერთ-ერთმა ორგანიზატორმა, მოლდოვის მოქალაქე ადამიამ, პოლიციელებს გაზი შეასხა. გაზის გამოყენებამდე კი სამართალდამცველებს სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. ვიდრე ოპოზიცია უწყვეტ პროტესტზე საუბრობს, სახელისუფლებო გუნდმა აქციის მონაწილეების ქცევაში აკერმანის სცენარი ამოიცნო და ამერიკელი ინსტრუქტორის შესახებ წერს. აგერმანის კლასიკა. ამ ვიდეოზე ძალიან კარგად ჩანს, როგორ აყენებს ამერიკელი ინსტრუქტორი პოლიციას შეურაცხყოფას, რითაც ინციდენტი იწყება და როგორი რეაქცია აქვთ მომიტინგეებს თავიანთი ინსტრუქტორის დაკავებაზე. აგერმანის სახელმძღვანელოში ამოკითხული პროვოკაციაც შედგა, საბედნიეროდ არა ისეთი, რითაც საბოლოო შედეგებზე გადიან ხოლმე. ამაზე მკაფიო დანათელი არაფერი შეიძლება იყოს. აქციის მონაწილეები არა მხოლოდ სამართალდამცველებს, არამედ ერთმანეთსაც უპირისპირდებოდნენ ფიზიკურად. დაპირისპირების პარალელურად სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერი გიორგი ვაშაძე ეგრეთ წოდებულ სელფებს იღებდა. გიგაბოკერიამ კი აქციების მთავარი მიზანი გაახმოვანა და აქცენტი მთავრობის შეცვლაზე გააკეთა. გიგი უგულავა ცდილობს საზოგადოება დარწმუნოს, რომ სახელმწიფო ინსტიტუტის ბლოკირებას ადგილი არ ჰქონია. გეგმები უცვლელია. გომა, პროტესტი, შესასვლელების ბლოკირებული არ ყოფილა. ყველა ადამიანს, მათ შორის თქვენ გაქვთ შესასვლელთან ყოფნის უფლება. ხალხს განწყობა, რომ გააგრძელოს ეს პროტესტი მანამ, სანამ არ მიაღწევს საქართველოს თავისუფლებისთვის აუცილებელ შედეგს ამ რეჟიმის დემოკრატიულად ჩამოცილებას ძალაუფლებიდან. ყველა დაპირისპირების დროს ადგილიდან ოპოზიციის ლიდერები ქრებოდნენ, სამართალდამცველების პირისპირ აქციის მონაწილეებს ტოვებდნენ. ჯამში პოლიციამ 20 ადამიანი დააკავა, მათ შორის ორი ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე. რადიკალების მიზანი ჩავარდა, აქციის მონაწილეებმა რუსთაველის გამზირზე გადაინაცვლეს, სადაც სიმცირის მიუხედავად გზა მაინც გადაკეტეს. და რაც შეეხება შეფასებებს, რა ჩანაფიქრი ჰქონდათ ორგანიზატორებს და რა მიიღეს, მეგინ არსავიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. ოპოზიციის გეგმა და სურვილი კომიტეტის ხდომის ჩაშლასთან და პარლამენტის შესასვლელების ბლოკირებასთან დაკავშირებით რომ ჩავარდა ეს ოპოზიცია, სწორედ ხელისუფლების ოპონენტების რიგებიდანაც შეახსენეს. იაგო ხვიჩია მომხდართან დაკავშირებით ორგანიზატორების პასუხისმგებლობას ხედავს. კრიტიკით გაღიზიანდელ ზურა გირჩი ჯაფარიძე, რომელმაც უკმაყოფილება სოციალურ ქსელში ჩვეული ლექსიკით გამოხატა. ოპონენტებს კი სახელისუფლებო გუნდიდან შეახსენეს, რომ ჩვენს ქვეყანაში გამოხატვის თავისუფლება დაცულია, თუმცა ის კანონის ფარგლებს არ დაკაცდეს. ოპოზიცია და NGO სექტორი არ მეძახის, არ უყვარვართ და აქედან გამომდინარე ჩემგან მალულად იმუშავებენ გეგმებს, რომელიც მე ისვრის საჯაროდ და დადიან ჩასწრულები ამ თავიანთი გეგმები. არავინ არ მეუბნება, ვინ არის აქციის ორგანიზატორი, ვის დავაბრალო აქციის დასწრო და ის უბედურება, რაც ახალგაზრდობას უწყობს.
ვინმე თუ ილუზია ჰქონდათ, რომ გუშინ ღამე მოვიგებდით ომს, ცდებოდით. ეს ხანგრძლივი პროცესია და იგებს ის, ვინც არ ეპუება და არ ტყდება. ფორმას, ლოკაციას, დროს და სხვა ატრიბუტებს რაც შეეხება, არ მოგწონთ ღამისთება. დაუძახეთ ხალხს დილით, შუა დღეს 13 საათსა და 27 წუთზე. არ მოგწონთ რუსთაველზე, გააკეთეთ საგარეჯოში. არ მოგწონთ ხმაურიანი, გააკეთეთ მდუმარე. არ ყოფნით ძალები, იპოვეთ მოკავშირეები და დაარწმუნეთ თქვენ სიმართლეში. აქედან თუ ვერც ერთს ახერხებთ, ეს ეგი არ გაქვთ არაფრის და ტვინს ნუ ჩუის დარიგებებით. აქციის ჩატარების უფლება მშვიდობიანად აქვს ნებისმიერ ადამიანს ამ ქვეყანაში, სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება დაცულია. ნახეთ, ძალიან ბევრი ფაქტი, როდესაც ხდებოდა პოლიციელების მიმართ სიტყვიერი შეურაცხყოფა. იყო რამოდენიმე ასეული ადამიანი და იყო კონკრეტული პირები, რომელიც წარმოადგენდნენ რადიკალურ დაჯგუფებებს, ექსტრემისტულ დაჯგუფებებს. რატო სხვა ადამიანები არ იქცეოდნენ ისე, როგორც ის ზოგიერთი ადამიანი? არწმუნდებიან, რომ ტყუილად იდგნენ წვიმაში, ათენებდნენ ღამეს, ვისულთენებდნენ ესეც გაუგებარია სამადაშვილს, გვარამია, მელიას თუ რომანა გოცირიძეს. აბსოლუტურად გაუგებარი იყო ეს ყველაფერი. ეს ძალა და ენერგია უნდა გამოვიყენოთ ქვეყნის გასაერთიანებლად. ალბათ ძალიან ადვილი მისახვედრია ის დრამატურგია, რომელიც აქციებთან დაკავშირებით ვითარდება. ფაქტიურად გაწერილი სცენარი არის, რომელიც გულისხმობს, რომ ერთი დღე ეს აქციები უნდა იყოს ძალიან მშვიდობიანი, ძალიან რაღაცა ის ამაღლებულ ნოტაზე, ლამაზი ფოტო ვიდეო მასალა უნდა დაიდოს და რაღაცა ემოცია უნდა გამოიწვიოს ხალხში იმისთვის, რომ უფრო და უფრო მეტი რაღაც ადამიანი მიიზიდოს ამ პროცესმა და ამ ადამიანებს არ ქონდეთ განცდა, რომ უბინძურეს საქმეში მონაწილეობა. ხოლო მეორე დღეს დელდება ის ძალადობრივი ქმედებებით. ჩვენ ნახეთ, რომ დღეს დილიდან აქციის მონაწილეები უშლიდნენ სახელმწიფო ორგანოს მუშაობაში, საპარლამენტო მუშაობის ხელშეშლა არ არის სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების ფორმატში არ ჯდება. ეს პროცესი ფუჭია და მომიტიკეთა შორის არის კატეგორია, რომელიც ამას განზრახ გეგმავს. მათ აქვს კონკრეტული დავალება, რომ უნდა დაიცვან შავი ფული ქვეყნის გარეთ მართვის როგორც ერთ-ერთი ძირითადი ინსტრუმენტი. მაგრამ მონაწილეთა გარკვეული ნაწილი არის გულწრფელი, მას გონია, რომ ენერგიას ხარჯავს ქვეყნის ინტერესების დასაცავად, მაგრამ ისინი შეცდომაში არიან შეყვანილი. ოპოზიციის წარუმატებლობას მივამედიდან მსჯავრდებული სააკაშვილის განცხადებაც დაემატა, რომელიც ცდილობს სოციალური ქსელის საშუალებით ოპოზიციას მიაწოდოს იდეები, რომ მიაღწიონ წარმატებას. თუმცა ახალს ისიც ვერაფერს ამბობს. სააკაშვილი ისევ საერთო სიებზე საუბრობს, ყურადღებას ამახვილებს პრეზიდენტის, უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის და მთავარი პროკურორის საერთო კანდიდატებზე. მადლობა, მეგინ არსავიძე საუბრობ და პირდაპირ ეთერში. საქართველოში ვიზიტით მყოფ საგარეო კომიტეტების თავმჯდომარეებს მათი კოლეგა შეხვდება მართველი გუნდიდან. გერმანია, პოლონეთი, ჩეხეთი, ლიტვა, ესტონეთი, ხალხის ძალა, ევროპელი პოლიტიკოსების ამ ჯგუფის დესტრუქციული მიზნების შესახებ საუბრობს და ხელისუფლების უმაღლესი თანამდებობის პირებს მოუწოდებს თავი შეიკავონ მათთან შეხვედრებისაგან. ანუ კიჩხიკვაძე კი ამბობთ. გაბრიელიუს ლანსბერგისი: სააკაშვილის გაშვება საზღვარგარეთ სამკურნალოდ საუკეთესო გამოსავალი იქნებოდა მისთვის, მისი ოჯახისთვის და ქვეყნის ევროპული მომავლისთვის. მაიკ როთი: საქართველოს ხელისუფლებამ ძალიან ცოტა გააკეთა იმისათვის, რომ კანდიდატის სტატუსი დაემსახურებინა. ჯეიმს ობრაიენი: საქართველო იმ ქვეყნების რიცხვშია, რომლებიც რუსეთის სანქციებისთვის თავის არიდების კუთხით პრობლემებს იწვევენ. ხალხის ძალის ლიდერმა საზოგადოებას ის დასავლური მოწოდებები შეახსენა, რომლებიც მათი მხრიდან ახლო წარსულში ღიად ისმოდა. ზოზარ სუბარი დარწმუნებულია, რომ ნაციონალურ მოძრაობასთან დაახლოებული უცხოელი მოკავშირების მიზანი ამჯერადაც პროცესების რადიკალიზაციის ხელშეწყობაა. განსაკუთრებული აგრესიით ტრადიციულად ჯიგიმანტას პავილიონისი გამოირჩევა, რომელმაც ჯერ კიდევ მაშინ გამოიჩინა ბრჭყალებში თავი, როდესაც პრემიერი გიორგი გახარია გადააყენეს მისმა პატრონებმა, რათა ამით რევოლუციური პროცესების ფორსირება მოეხდინათ. მაშინ ბატონმა პავილიონისმა ჯერ ნაციონალური მოძრობის ოფისში გამაგრებულ ძებნილ ნიკამელიას მიაკითხა. შემდეგ კი თურქეთში ჩავიდა და მეორე ძებნილს, რევოლუციის მოსაწყობად საქართველოს საზღვართან მოსულ მიხელ სააკაშვილს შეხვდა და მას ღიად აღმოუჩინა პოლიტიკური მხარდაჭერა. იგვაჩნია, რომ
საქართველოს ხელისუფლების უმაღლესი თანამდებობის პირებმა თავი უნდა შეიკავონ ჩვენს ქვეყანაში დესტრუქციისთვის ჩამოსულ პოლიტიკოსებთან შეხვედრისგან. ფსევდოპარტნიორები საქართველოს მიმართ მუქარისენით საუბრის მცდელობას ხელიდან არუშვებენ. ასე ხდება ახლაც. არგუმენტ გამოცვლილი პათოსით კვლავ ქვეყნის ევროინტეგრაციის შეფერხებით იმუქრებიან, დამატებით კითხვებს გაურბიან და ტრადიციულად საკითხის შინაარსობრივი განხილვისგან თავს ეკავებენ. ჩვენ საქართველოს და ქართველი ხალხის მეგობრები ვართ. შეაჩერეთ უცხოური აგენტების კანონი. საქართველოსთვის ნათელი მომავლის ვერანაირ შანსს ვერ ხედავ, თუ მთავრობა ამ კანონს უკან არ გაიწევს. მაიკლ როცსა და კიდევ სამი ქვეყნის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარეებს მოკავშირე ოპოზიციონერები შეხვდნენ. პათოსი იდენტური იყო. თუ ეს კანონ პროექტი კანონად გადაიქცევა, მოლაპარაკებები არ გაიხსნება საქართველოსთან. მათი ჩამოსვლა რა თქმა უნდა არის მტკიცე მხარდაჭერას ქართველი და საქართველოს მოქალაქეების და ჩვენი საზოგადოების. შეხვედრა გაიმართა NGO-ების რადიკალურ ფრთასთანაც. შეხვედრის მიზანი გამჭვირვალობის კანონ პროექტის გაწვევის უზრუნველყოფა, თუმცა როგორც გაირკვა, ვერც დახურულ შეხვედრაზე და ვერც საჯაროდ ვერ ასახელებენ რომელი პუნქტია რუსული. ევროპელი პარტნიორები არ ერევიან ამ შიდა დისკუსიებში და ისინი არაფერს შემოგთავაზებენ და ჩვენს გავაკეთეთ განცხადება, რომ არანაირი მოდიფიცირება არ შეიძლება ამ კანონ პროექტის, იმიტომ რომ ის არის თავისი არსით სულისკვეთებით არის რუსული. ძალიან ცალსახად ვაცხადებთ, რომ არ ვუჭერთ მხარს არავითარ ცვლილებას ამ კანონ პროექტში. ეს კანონი უპირობოდ უნდა იყოს გაწეული, ჩავარდნილი. წარსული გამოცდილების გათვალისწინებით ხელისუფლების წარმომადგენლებს დასავლეთის უარგუმენტო ბრალდებები არ უკვირთ. მათი თქმით, ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც კონკრეტული ევროპელი დეპუტატები საქართველოს დესტრუქციულ მითითებებს აძლევენ, თუმცა საზოგადოებას ფსევდოარგუმენტების აღარ შეერა. ეს ადამიანები იმის მაგივრად, რომ პოლარიზაციის შემცირებას ხელს უწყობდნენ, პირიქით აქეზებენ და ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ რაღაც დაპირისპირება მოხდეს. ჩვენ არავისთან არაფერი დაპირისპირებელი არ გვაქვს. ამ ქვეყნის მომავალი არის ევროპული, არის ამ გზაზე წარმოდგენილი 9 პუნქტიანი გეგმა და მზად ვართ ეს ყველაფერი შევასრულოთ, როგორც 12 პუნქტიან გეგმაში იყო და გავაკეთეთ ყველაფერი და კანდიდატის სტატუსი მივიღეთ. ახლაც მზად ვართ, რომ ყველაფერი გავაკეთოთ და ვერავინდა არაფერმა შეუშალოს ხელი ევროინტეგრაციის გზას. ჩვენს პარტნიორებთან დიალოგს მევესალმები, მაგრამ არა იმ შინაარსის და არა იმ პოზიციით, როდესაც იმთავითვე თვლიან ზოგიერთი ჩვენი კოლეგები საზღვარგარეთიდან, რომ ქვეყანაში რაღაც კურსი იცვლება. გვახსოვს აი ამ ბატონების და ქალბატონების მის ბზანეთ განცხადებები, რომლებიც ეხებოდა მაგალითად სააკაშვილის ავადმყოფობას, ვიტომ ავადმყოფობას, თუ როგორ ყავდა სისტემა ჭალებში ყოფილ პრეზიდენტს და ყველაფერი კარგად თვითონვე სააკაშვილის აღიარებითვე გაირკვა, რომ თურმე ეს ყველაფერი არის მანიპულაცია. საქართველო ყოველთვის მოხარული არის სტუმრის, მაგრამ როცა სტუმარი მოდის სამოქალაქო დაპირისპირების გასახმელად, რა თქმა უნდა, ამას სტუმარი კლასიკური გაგებით აღარ ქვია. მოწოდებები, რომლის მიზანი საქართველოს დისკრედიტაცია და ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესის მიზანმიმართული შეფერხება. მართლ გუნჩი ამბობენ, რომ საზოგადოება აღარ ტყუბდება. ლიეტოვის სეიმის საგარეო საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე გამჭვალობის მოწინააღმდეგეთა აქციაზე გამოჩნდა ჟიგიმანტას პავილიონისი რუსთაველის გამზირზე, საიდანაც გიორგი აბაზაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. გიორგი, გისმენთ. იქ როგორც აღნიშნეთ, აქციაზე, რომელიც რამდენიმე საათია გზავდება, იმყოფება ლიეტოვის პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე ჟიგიმანტას პავილიონისი, რომელსაც მედიის წარმომადგენლებმა რამდენჯერმე უკითხეს, თუ კონკრეტულად რა არის გამჭვირვალობის კანონში რუსული, თუმცა ვერ მივიღეთ მისგან კონკრეტული პასუხი, თვითონ მხოლოდ ის, რომ ევროპა მხარს უჭერს კანონის უზენაესობას და არ რუსულ კანონს. ჟიგიმანტას პავილიონისთან დაკავშირებით რუსეთის სტუდენტი რამდენიმე დღის წინ მედიაში გავრცელებული ინფორმაცია, რომელსაც მედია საშუალება რეპორტიორმა დაწერა, რომ ოკეთალმების გამოიწვევდა გადაოქმედა ევროპის პარლამენტის საგარეო შემოუჩინ ფასადო პატრიოტებო დანეთაცმელო მიყარია, რომ ამდანილად უჭერება ევროპაში ჩვენ კანონის უზენაესობას ვუჭერთ მხარს და არა რუსულ კანონს. ვიღაცები აპარაკო მე რომ აქციაზე ჩვენ რამდენიმე საათია ვისმენთ სიტყვის გამოცხებს, ესევე მელოდიებს, სიუჟეტები, ლექტურას და აქციის გამოცხლები გამოვიდა. კარტეშე ეს არის სიმღერები. კარგად დაინახოთ. კარგული ოცნების დაგმოგზავნება. მაგრამ მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება. კარგად.
მანამდე სანამ ამ ქვეყნის სასიცოცხლო საქმე შემსვლელი რუსული კანონი არ იქნება უკან გახმობილი. ჩემთვის მიუღებელია პრინციპში, ხო, შეიძლება ბევრი რამე არ იყოს სწორი, მაგრამ მე ვთვლი, რომ ჩემი შვილები აქაკენ და აქ უნდა ვიყო. აქ უკვე კანონზე აღარ არის, აქ უკვე ადამიანობაზეა. ჩვენ გვემუქრება საფრთხე, რომ დავკარგოთ კანდიდატის სტატუსი და ეს კანონი რუსული რო არ იყოს, მაშინ ეს საფრთხე არ შეგვექმნებოდა. ეს ყველაფერი შეზღუდავს ევროპიდან და დასავლეთიდან შემოსულ დაფინანსებას და შესაბამისად შეზღუდავს ენჯეობის საქმიანობას ქვეყანაში. მინდა ჩემი საქართველო თითოეული ქვეყნა ჩვენ რამდენიმე საათის განმავლობაში აქციის ორგანიზატორებისგან მოუწოდეს გამოსვლებს ისაბა საქართველოში კონკრეტულად რა გეგმა აქვს მაგალითად როგორ უნდა გაგრძელდეს პროტესტი ამასთან დაკავშირებით არავინ არ საუბრობს ერთად თეორიული საქართველოს შეხედულია და დაწყულებული ვარ რომ უხალია რომ ყველა არ უქვია ყველა არ გაუწინავთ სიცოცხლე აი ესეთი პატრიოტი უძრაჭი კაცოლების გამო. მადლობა გიორგი, გიორგი აბაზაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სტუდენტების ნაწილის გადაწყვეტილებას პროტესტის ნიშნად აუდიტორიებში არ შევიდნენ. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი განცხადებით გამოეხმაურა. საგანმანათლებლო დაწესებულება აღნიშნავს, რომ არ წყვეტს აკადემიურ თუ სამეცნიერო პროცესს, ლექციებზე დასწრება ან არ დასწრება კი ახალგაზრდების ინდივიდუალური გადაწყვეტილება და პირადი პასუხისმგებლობაა. მიგვაჩნია, რომ ჩვენი ქვეყანა ევროპის განუყოფელი ნაწილია და საქართველოს ევროპული გზა უალტერნატივოა. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი არ წყვეტს აკადემიურ თუ სამეცნიერო პროცესს და აქვე ვაცხადებთ, რომ ლექციებზე დასწრება თუ არ დასწრება თქვენი ინდივიდუალური გადაწყვეტილება და პირადი პასუხისმგებლობა. თქვენი უნივერსიტეტი თქვენ გვერდითა და არ დაივიწყოთ ცოდნა ძალა. საქართველოში მიმდინარე ბოლო პერიოდის მოვლენებს ნიჩბოსნობაში ევროპის ჩემპიონი ზაზა ნადირაძე ეხმიანება, მამული ენასარწმუნოება, კი ქართულ კანონს, არა რუსულ კანონს, კი დამოუკიდებელ საქართველოს, საქართველო უპირველეს ყოვლისა ღირსებით ევროპაში წერს ნადირაძე სოციალურ ქსელში. მამული ენასარწმუნოება, კი ქართულ კანონს, არა რუსულ კანონს, კი დამოუკიდებელ საქართველოს, საქართველო უპირველეს ყოვლისა ღირსებით ევროპაში. სალომე ზურაბიშვილი გამჭვირვალობის შესახებ კანონს მეტოს დაადებს, მაგრამ ის დასაბუთებული არ იქნება, ანუ არ ჩაწერს კონკრეტულად რა არ მოსწონს. კიდევ უფრო მარტივად რომ ახსნათ, ზურაბიშვილი თავის მოვალეობის შესრულებაზე ამბობს უარს და კონსტიტუციის ეწინააღმდეგება. ეს კი მართულ გუნდს აფიქრებინებს, რომ სინამდვილეში მიზანი არა კანონ პროექტის წინააღმდეგ ბრძოლა, არამედ პროცესების მიზანმიმართული რადიკალიზაცია, რაც მათივე თქმით გარე ძალების ინტერესს ემსახურება. სოფო ბერიძის რეპორტაჟი. დაწუნებულ კანონპროექტთან დაკავშირებით სალომე ზურაბიშვილი კონსტიტუციური უფლებამოსილების შესრულებას არაპირებს. მოტივირებული შენიშვნების პარლამენტისთვის წარდგენა ზურაბიშვილისთვის ის პოლიტიკური თამაშია, რომელშიც ჩართვასაც თავად არ გეგმავს. პრეზიდენტი ქართული ოცნების ინიციატივას იწუნებს, თუმცა არაპირებს, რომ როგორც თავად ამბობს, პროექტის გაპატიოსნებაში წვლილი შეიტანოს. თუ ვინმე სურს ვეტონდე შინაარსში შეცვლა, ჩვენ მზად ვართ კომუნიკაციისთვის. შინაარსში შესვლისთვის ქართული ოცნება კრიტიკოსებისგან არგუმენტებს ითხოვს. თუ სალომე ზურაბიშვილის ვეტოც ფორმალური იქნება, საპარლამენტო უმრავლესობა მის დაძლევას მესამე მოსმენის წინ უკვე აანონსებს. თუ ეს იქნება ფორმალური ვეტო, რომელიც იქნება აცდენილი გამჭვირვალობის პრინციპს, რა პრინციპსაც ეფუძნება ეს კანონპროექტი, ვეტო იქნება დაძლეული, მაგრამ ჩვენ გავაკეთეთ შეთავაზება კომუნიკაციისთვის, ჩვენ მზად ვართ. ზურაბიშვილი და ოპოზიცია ამ შემთხვევაშიც თანამოაზრეები არიან. მიუხედავად იმისა, რომ არგუმენტირებულ ცვლილებებზე მზაობის ინიციატივა ხელისუფლებისგან მოდის, ოპოზიცია ცდილობს საზოგადოება დაარწმუნოს, რომ ქართული ოცნება ატყუებს ყველას, ქვეყნის შიგნითაც და გარეთაც. ერთადერთი პრინციპული მოთხოვნა, რაც უნდა გქონდეს და აქვს კიდეც ქართველ ხალხს, საქართველოს მეგობრებს და საქართველოს პრეზიდენტს, ისევე როგორც სრულ ოპოზიციურ სპექტრს, არის აღნიშნული კანონის გაწევა. არავითარი მოტივირებული შენიშვნა აქ არის ერთი, რომ საქართველოს კონსტიტუციის საწინააღმდეგოა, ეწინააღმდეგება პირდაპირ 78 მუხს, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ესეც მოდეს ყველას. ქართულ ოცნებას რა იმის გათვალისწინება, რომ დომოდა მას ჰქონდა სამი მოსმენა და უზარმაზარი დროის პერიოდი, რის განმავლობაში შეეძლოთ ეს გაეთვალისწინებოდეს. ეს არის უბრალოდ ტყუილი, ეს არის პოლიტიკური თაღლითობის ნაწილი. ქართული ოცნება იტყუება, როდესაც თითქოს ქმნის ილუზია
ვიზიას, რომ რაღაც შესაძლებლობა ვეტოს წარმოადგენის შემდგომ არსებობს, იმიტომ რომ დაჩქარებულად მესამე მოსმენით კანონი მან ისე მიიღო კომიტეტზე, რომ ვენეციის კომისიის არგუმენტირებულ დასკვნას არც კი დაელოდა. სალომე ზურაბიშვილი დიდი ხანია ქართული ოცნებისთვის ოპოზიციის მედროშია, ამიტომაც პრეზიდენტის უფლებამოსილებისა და კონსტიტუციური ვალდებულების მიმართ მისი დამოკიდებულება არავის უყურს. სახელისუფლებო ძალას სჯერა, რომ ამ შემთხვევაშიც ზურაბიშვილი სხვისი დავალებების შემსრულებელია. ის არ ეკუთვნის საკუთარ თავს. რასაც დაავალებენ, რასაც დაუწერენ, რასაც ეტყვიან, იმას გააკეთებენ. სალომე ზურაბიშვილი თავის სცენარში ზის, ის ყოველ ჯერზე უფრო და უფრო დესტრუქციული ქმედებებით გამოდის. ის აცხადებს, რომ არ გამოაგზავნის არანაირ შენიშვნებს, ეს უკვე სასაცილოც აღარ არის სატირალია, როდესაც ვეტოს აგზავნის პრეზიდენტად წოდებული ადამიანი და შიგნით არ წერს შენიშვნას. ხალხმა ის პრეზიდენტად აირჩია და დაფშა რეზიდენტად, რომ იტყვია. მან რო კონსტიტუციის მიხედვით იმოქმედოს და ვეტო შინაარსო პრივატ დათვირთოს, მაშინ მოუწევს, ასე ვთქვათ, კონკრეტულ მუხლებთან დაკავშირებით თქმა, რა არის სული, ანუ რა არის გამჭვირვალობაში რუსული და რა არის გამჭვირვალობაში ანტიდემოკრატიული და ამ ასე ვთქვათ გასაჭირში არის ჩავარდილი. თქვით, რომ თუ რაიმე სამართლებრივი პრობლემაა, ჩვენ მზად ვართ დიალოგისთვის, მოგოდ მოგვაწოდოთ ეს სამართლებრივი პრობლემები, მაგრამ როგორც ჩანს, სამართლებრივ პრობლემებს ვერ ხედავს კანონში ვერავინ, უბრალოდ ამ შემთხვევაში მიზანი არის, რომ ეს კანონი გამოიწვიონ სახალხო გადატრიალებისთვის და რევოლუციური პროცესების მხარდაჭერისთვის და სალომე ზურაბიშვილი ამ შემთხვევაში არის იარაღი იმ ძალების ხელში, რომელთაც უნდათ საქართველოში სახალხო გადატრიალების მოწყობა. კანონზე ხელმოწერას ან მოტივირებული შენიშვნებით პარლამენტისთვის მის დაბრუნებას პრეზიდენტს კონსტიტუციის 56 მუხლი ავალდებულებს, თუმცა სალომე ზურაბიშვილის პოზიცია ცნობილია, იქნება ვეტო მოტივირებული შენიშვნების გარეშე. დღის სხვა თემები: დედაქალაქის მერი სამგორის რაიონში კალოუბნის ქუჩაზე მიმდინარე ავარიული სახლის ჩანაცვლების პროექტს გაეცნო. აქ 4-სართულიანი ავარიული შენობის ნაცვლად 10-სართულიანი საცხოვრებელი კორპუსი და მიწისქვეშა ავტოსადგომი აშენდება. ძირითადი კონსტრუქციული სამუშაოები დასრულებულია. ვაკო მეზუნიშვილი გიამბობთ. ამ კორპუსის ადგილას იდგა ეგრეთ წოდებული ხრუშოვის ტიპის 4-სართულიანი კორპუსი, იყო ესეთ მდგომარეობაში, უფრო შედარებით უარესში და სამაგიეროდ გვექნება ახალგარემონტებული ბინები. ფიქრია ლაბაძის ოჯახი იმ 36-დან ერთ-ერთია, რომელსაც ახალი ბინა ექნება. კალოუბნის ქუჩაზე 4-სართულიანი ავარიული შენობა 10-სართულიანმა მიწისქვეშა ავტოსადგომით აღჭურვილმა კორპუსმა ჩაანაცვლა. ყოფილი საცხოვრებლიდან მოსახლეობის დროებით ქირით გაყვანა მუნიციპალიტეტმა უზრუნველყო. ეს ახალი ბინა არის მომავალი ჩვენი საცხოვრებელი. აქ ვიცხოვრებ ჩემი პატარა ოჯახით. იქნება ახალგარემონტებული, ყველანაირად მოწყობილი. ეს საძინებელი იქნება ჩემი პატარა გოგოებისთვის. შენებლობის დეტალებს გაეცნო დედაქალაქის მერი და იმედი გამოთქვა, რომ ქალაქში ავარიული სახლების სიმრავლიდან გამომდინარე პროექტი კიდევ უფრო მასშტაბური გახდება. ძალიან მიხარია, რომ წარმატებით მიმდინარეობს აღნიშნული პროგრამა. სამწუხაროდ უნდა აღნიშნო, რომ ბევრი ასეთი შენობა ნაგებობა გვაქვს ქალაქში და გვინდა რა შეიძლება მეტი ავარიული საცხოვრებელი კორპუსის ჩანაცვლება მოხდეს, აი ასეთი ახალი თანამედროვე საცხოვრებელი ფართებით და დარწმუნებული ვარ, ბევრი ადამიანი დაინტერესდება აღნიშნული პროგრამით და ჩვენ მზად ვართ ყველანაირად ხელი შეუწყოთ. ახალი საცხოვრებელი კორპუსი 90 ბინიანია, საიდანაც 36 გარემონტებული ბინა მესაკუთრეებს, ხოლო 54 ერთეული თეთრი კარკასის მდგომარეობაში სამშენებლო კომპანიას გადაეცემა. აქ იყო მეოთხე კატეგორიის ავარიული სახლი 4-სართულიანი, სადაც 36 ოჯახი ცხოვრობდა. ყველა სქირის უზრუნველყოფა განხორციელდა, დაინგრა არსებული 4-სართულიანი სახლი და მის ადგილას აშენდა 10-სართულიანი მრავალბინიანი თანამედროვე სტანდარტების კორპუსი. პირველი პროექტი არის ქალაქ თბილისის მერიის ავარიული სახლების ჩანაცვლების პროგრამის ფარგლებში. უკვე წელიწადზე მეტია, რაც სამუშაოები მიმდინარეობს. ამ ეტაპზე მიმდინარეობს ფასადის სამუშაოები და შიდა მოპირკეთების სამუშაოები. კალოუბანზე ავარიული სახლის ჩანაცვლების პროექტის ჯამური ღირებულება 6 მილიონ ნახევარი ლარია და მისი დასრულება მიმდინარე წლის ბოლოს იგეგმება. ჩვენ კი ვაგრძელებთ გამოშვებას და კვლავ ვუბრუნდებით პარლამენტთან არსებულ ვითარებას, სადაც გამჭვირვალობის წინააღმდეგ აქცია გრძელდება. გიორგი აბაზაძეა კვლავ პირდაპირ ეთერში.
აქციაზე გრძელდება სიკვდილ გამოცნობის სტუდენტები, ლექტორები, ასევე პროტესტის სხვა მონაწილეები ერთმანეთის მონაწილეობით გამოდიოდნენ, ასევე აქციის ორგანიზატორები მოუწოდებდნენ პროტესტის მონაწილეებს, რომლებიც რუსთაველის გამზირზე დგანან, ვისაც აქვს სრული მაგალითად გამოვიდეს სიტყვით. რაც შეეხება მას სამოქმედო გეგმას, შეიძლება ითქვას, რომ სავარაუდოდ არ აქვს, ვინაიდან ჩვენ ამერიკის გამოვიდეში ველოდებოდით, რომ ისინი სცენიდან გააჟღერებდნენ სწორედ მათ სამოქმედო გეგმაზე კონკრეტულ დეტალებს, თუმცა ამ ხნის განმავლობაში არაფერი შულა გარდა იმისა, რომ ასკანდირებდნენ კონკრეტულ სიტყვებს, ამხნევებენ ერთმანეთს და ამბობენ არა კანონის მიღებას. აღსანიშნავია, რომ აქციაზე, რომელიც რამდენიმე საათია მიმდინარეობს, იმყოფება ლიეტოვის საგარეო ურთიერთობათა პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე, რომელსაც მედის წარმომადგენლობა დღეს კითხეთ კონკრეტულად რა არის გამჭვირვალობის კანონში რუსული, თუმცა ჟიგიმანტას პავლიონისმა არ უპასუხა კონკრეტულად ამ კითხვას, თქვა, რომ ევროპამ ხარს უჭერს კანონის უზენაესობას, მაგრამ არა რუსულ კანონს. სწორედ მაყურებელს შევახსენებ ჟიგიმანტას პავლიონისთან დაკავშირებით გავრცელებულ ინფორმაციას რამდენიმე დღის წინ ქართულ მედიაში, მაგალითად მედია საშუალება რეპორტიერმა დაწერა, რომ დავით კაზერაშვილი 50,000 დოლარს გადაუხდა ევროპის პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის იმ თავმჯდომარეებს, რომლებიც ამ დღეების განმავლობაში ჩამოვიდოდნენ თბილისში, ხოლო დამატებით 50,000 დოლარს იმ პოლიტიკოსებს, რომლებიც გამჭვირვალობის საწინააღმდეგო აქციაზე მივიდოდნენ. რაც შეეხება უშუალოდ ამ წუთებში რუსთაველის გამზირზე არსებულ ვითარებას, ჩვენისმის სიტყვით გამოსვლებს, სიტუაცია არის მშვიდი და როგორც უკვე გითხარით, კონკრეტული გეგმა მაგალითად ამის განმავლობაში ან სხვა ბავშვებს როგორ აპირებენ აქციის მონაწილეები ორგანიზატორები პროტესტის გაგრძელებას არ მოგვისმენთ. მადლობა გიორგი აბაზაძე. ესეთი არის ვითარება რუსთაველის გამზირზე, სადაც კვლავ გრძელდება დემონსტრანტების პროტესტი და როგორც ვიცით, პრემიერ-მინისტრს ჰქონდა ცოტა ხნის წინ ახლობთ 8 საათზე განცხადება, მან სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით ისაუბრა, მათ შორის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტთან მიმართებით, რომელიც სხვა უკვე პლენარულ სხდომაზე გადის, და თქვა, რომ ეს კანონი აუცილებლად მიიღება და ვითარება ავტომატურად დამშვიდდება და შეიცვლება, ასე ამბობს მთავრობის მეთაური. რაც შეეხება ცვლილებების შესაძლებლობას კანონპროექტთან მიმართებით, პრემიერი აცხადებს, რომ ვერ დაიგეგმება ცვლილება მართველი გუნდის მხრიდან, ვინაიდან ხვალ მესამე მოსმენა არის უკვე და მესამე მოსმენის ფარგლებში ვერანაირი არსებითი ცვლილება ვერ შევა კანონპროექტში. თუმცა ირაკლი კოლახიძე აცხადებს, რომ მართველი გუნდი მზად არის, კიდევ ერთხელ ადასტურებს დისკუსიისთვის მზაობას ვეტოს ფარგლებში და ამბობს, რომ 14-დან 28 მაისამდე, ანუ ორი კვირის განმავლობაში შესაძლებელია პოზიციების შეჯერება და შემდეგ ამ პოზიციების ასახვა ვეტოს კანონპროექტში. თუმცა ჩვენ ვიცით ვეტოსთან მიმართებით სალომე ზურაბიშვილის პოზიცია, ის ადასტურებს, რომ ამ უფლებას გამოიყენებს, თუმცა მოტივირებულ შენიშნებს არ დააბრუნებს პარლამენტში, რაც როგორც მართლმა გუნდმა კიდევ ერთხელ განმარტა, არის კონსტიტუციასთან შეუსაბამო 56-ე მუხლის პირდაპირ დარღვევა. და ასევე დღეს პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ უბრალოდ კმაყოფილება გამოთქვა იმ ფაქტით, რომ გუშინდა დღეს მომიტინგეების მხრიდან ძალადობის ხარისხი მნიშვნელოვნად შემცირებული იყო და ასევე ირაკლი გობახიძემ დღესვე მადლობა გადაუხადა სამართალდამცველებს მომიტინგეების ძალადობისა და კანონსაწინააღმდეგო ქმედებების მიმართ არსებითად ამერიკულ და ევროპულზე მაღალი სტანდარტით რეაგირებისთვის, თუმცა იქვე დაამატა, რომ იყო გარკვეული გადაცდომა, რასაც ასე ვთქვათ, გამოიძიებენ. და ჩვენ სტუმარი გვერდება რატი ონათამიშვილს მივესალმებით, საღამოშთობისა მადლობა. ბატონო რატი. გამოცდილებით ვესალმებით ჩვენს მოყურებლებს. ახალი ამბებით დავიწყოთ საუბარი, ან პრემიერის განცხადებებიდან გამოვალ უპირველესად, რა თქმა უნდა, მთავრობის მეთაურმა თქვა, რომ კიდევ ერთხელ დაადასტურა მართველი გუნდის უცვლელი პოზიცია, რომ პარლამენტი მიიღებს ამ კანონპროექტს, მიიყვანს ბოლომდე დაწყებულ პროცესს, თუმცა ის ამბობს, რომ ამით ეს შეამცირებს, დაასრულებს პოლარიზაციას, მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს ყოველ შემთხვევაში და ვითარება ავტომატურად განიმუხტება. როგორ აგვიხსნით აი ამ განცხადებას პრემიერ-მინისტრისას, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ პროტესტი გრძელდება, ის მხარე, რომელიც წინააღმდეგ მიდის კანონპროექტის, არც ცვლის პოზიციებს და არც ქუჩაზე იტყვის სავარაუდოდ უარს. თქვენ ამ შემთხვევაში პოლარიზაციის დასრულების, ასე ვთქვათ, მოლოდინს რა გიჩენთ?
Ях первый кит член сходил, член из самушего тридцать лиги, гангуй сазва, член массажука до банда, мочевельма, да, мисвалазе, мишнелованы, да, тварса чино, магалити, болосихо, да, трафил, сахар, сахар, шекреба, сада, зустат, им сакит хебис, болонде, мипана, моктова, член массажука до банда, ромелит, сахар, голос, пана, мичигане, хилебада, ганса, кутребули акценти, канчула, лобиш, сахар, канонис, проект, цейпо. Каждый миссаром, ам инициативы за мушаоба, у кедихания, кацда, экканонзе мушаобис чарчос, да, масу плечуэнни, сахэмцепо, супрометис, суверенитетис, адар, хирсебис, таму, пареобис, мишнелоба, гаачния, да, шеицина. Да, чехеба, премьерит, канца, деба, сесико, залиян, солида, зусти, акцентеби, рад, партиват, гасагевсли, чуэнни, сазогадоебисли, сарает, сакит, сату, шелхе, да, чуэнни, болодроис, история, зуста, тави, нахалтон, ковер, черзе, одесат, Ататриалебис сценарийбис ахалисеба да мцнелобები იყო ხოლმე რადიკალური ოპოზიციიდან ამის ავანგარდში ყოველთვის პოლიტიკური ენჯოები ისხდნენ. ეს ენჯოები არიან ის დიდარი ენჯოები, რომლებიც ჩვენ საუბრობთ ფორმით თითქოს არასამთავრობო ორგანიზაციები, მაგრამ რეალურად ეს ადამიანები კი არა დოკატირებდნენ სამოქალაქო ინტერესებს და უფლებებს, არამედ ყოველთვის პოლიტიკური დღისესრიგით, პოლიტიკური მესიჯებით გამოდიოდნენ და ხშირად უფრო რადიკალური პოლიტიკური დღისესრიგით, ვიდრე პოლიტიკური პარტიები. ამიტომ ესენი არიან პოლიტიკური NGO-ები და მათი ეს დაფინანსება ყოველთვის იყო გაუმჭვირვალი. შესაბამისად, ჩვენ საზოგადოებას არ ჰქონდა ინფორმაცია კონკრეტულად ვინ აფინანსებდა და ვინ უწევდა სპონსორობას ჩვენს ქვეყანაში რადიკალიზაციასა და ექსტრემიზმს. სადია ეს პოლარიზაცია საზოგადოებას გარეგან მოხვეული შემთხვევა მდგომარეობა არის ხელოვნურად და სადია გამჭვირვალობა მოახდეს ამის პრევენციასაც, ამიტომ ეშინიათ რადიკალებს მისი მიღების და ამიტომ გვაქვს ჩვენ მიზანი რომ ჩვენი საზოგადოება იყოს მაქსიმალურად ინფორმირებული. ბატონო რატი იცით რომ ჯეიმს ობრაიენი ჩამოდის საქართველოსში, ამაზე პრემიერ-მინისტრმაც ისაუბრა. პირადად თქვენ რა მოლოდინი გაქვთ ჯეიმს ობრაიენის ვიზიტიდან და ასევე სხვა უცხო ქვეყნის დელეგაციების ვიზიტებისგან? Да, это პირველი ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი არის ის განწყობები, რა განწყობებიც არის ჩვენ საზოგადოებაში. როდესაც ჩვენ საუბრობთ პარტნიორულ ურთიერთობებზე, ცხადი ახალი იმპულსი ჭირდება ამ ურთიერთობებსაც კიდევ უფრო მეტად გაამყარებს და გააძლიერებს მეგობრობას ორი ქვეყნის ხელისუფლებასა და საზოგადოებებს შორის. და ამხრივ უკითხავ ჩვენ საზოგადოებას მთავარი მოთხოვნა რაც სამი საკითხი იკვეთება ხოლმე და ეს არის ობიექტური გარემოება. ერთი ეს არის ვიზა ლიბერალიზაცია ამერიკის შეერთებულ შტატებთან, მეორე ეს არის პირდაპირი ფრენები და ეს არის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, რაც ასევე მნიშვნელოვანი არის ორმხრივი და განსაკუთრებით რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ჩვენი ეკონომიკისთვისაც. და ეს არის ის გზავნილები, რაზეც ყოველ ჯერზე უნდა იყოს საუბარი და ახალ ეტაპზე უნდა გადაიყაროს პარტნიორული ურთიერთობები. სადია გავრცელდა გარკვეული ინფორმაცია სანქციებთან დაკავშირებით, ამაზე მეც ვერაფერს გეკვეთ, იმიტომ რომ მეც ამ საშუალებებიდან წავიკითხე. ამის შესახებ აქ ხოლოდი შემიძლია ვთქვა, რომ თუ კიდე ვინმე ვერ გაიცნობი დინა ივანიშვილი, ეს მოუძეს მისი გასამა, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი, რომელსაც უდიდესი პატივისცემა ეკუთვნის ჩვენი საზოგადოების და ვინაიდან მისი ქველმოქმედება არის ამავდროულად ინვესტიცია ქართულ კულტურასა და ეკონომიკაში, მათ შორის სულიერებასა და ეკონომიკაში. შესაბამისად თუ ვინმე გონია რომ სანქციებზე საუბრით, ან სხვა რაიმე მუქარით შეიძლება მასზე რაიმე გავლენა მოახდინოს, რომ საკუთარი ქვეყნის საწინააღმდეგო გადაწყვეტილება მიიღოს, ეს გამორიცხულია, რასაც პირველია. სამხრივ დაველოდოთ, რა თქმა უნდა, ამ შეხვედრებს გაიმართება ჩვენი ხელისუფლების უმაღლეს პირებთან და ამის შესახებ ჩვენი ანგარიშვალდებული მთავრობა ცხადი ამოწურავად ჩააყენებს საქმის ქუშის საზოგადოებას. ლიეტუვის სეიმის წარმომადგენლის შესახებ მინდა გითხოთ, პავილიონისი, რომელიც ცოტა ხნის წინ აქციაზე გამოჩნდა. პარალელურად ის კოლეგებთან ერთად ვიზიტით არის ოფიციალური ჩვენს ქვეყანაში და მართავს შეხვედრებს, მათ შორის არის დაგეგმილი, როგორც თქვენც დაადასტურეთ, საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარესთან შეხვედრა. რას ნიშნავს ე პარალელურად ასეთი ქცევა, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება იდგას აქციაზე, რომელიც პირდაპირ არის წინააღმდეგი, არ მხოლოდ კონკრეტული კანონის, არამედ იქვე ისმის კონკრეტულად ხელისუფლების ცვლილების შესახებ მოწოდებები და გზავნილები? მახსენდება, რომ ამ შეხვედრის წინ გავრცელდა ინფორმაცია, სადაც კეზერაშვილთან შეხვედრაზე იყო საუბარი და მათ შორის, როგორც საქართველოში ჩამოსვლაზე, ასევე აქციასთან
მისვლაზე. მე არ გამკვირვებია სიმართლე გითხრათ ეს და გაპირება თუ ვინმე მივიდოდა აქციაზე შემადგენლობიდან ამ ბატონზე ვიფიქრე პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს ბატონი კარგად არის ნამდვილში ცნობილი პოლიტიკური წრეებისთვის. ასევე მინდა აღვნიშნო საკუთარ ქვეყანაში მაინდამაინც კარგი რეპუტაციით არ გამოირჩევა ეს ადამიანი, ის არის იქაური ოპოზიციის წევრი და საზოგადოებაში საკმაოდ ისეთი არც თუ ისე სახარბიელო რეპუტაცია გააჩნია. და ნუ ჩვენ ახლა ნახეთ რომ მათ შორის აქციაზეც მივიდა და რა თქმა უნდა ეს არის პირდაპირი წახალისება მათ შორის ძალადობის ამ ადამიანის მხრიდან და ესეთი ფაქტებიც გვახსოვს, როდესაც მის განცხადებებზე მის ქვეყნის საგარეო სამინისტროს უწყებას ბოდიშიც კი მოუხდია ესეთი და ასევე მისი განცხადებები კარგად გვახსოვს მელიას დაპატიმრების დროს, ბარამიას დაპატიმრების დროს, სააკაშვილის დაპატიმრების დროს და სამივე ჯერზე გვეუბნებოდა, რომ თუ ამ ადამიანებს არ გაუშვებთ, ეს საქართველოს დააშორებდა და ევროკავშირის გზას გადაუკეტავდა. საბოლოო ჯამში ერთ-ერთი მიმართ არ მოხდა გაშვება ჩვენის მხრიდან და მეორე მხრივ ასევე ვერ ამშეგვიშალა ხელი, რომ ევროკავშირთან პარტნიორობის ახალ ეტაპზე გამოსულიყავი და ყველაზე მთავარი რაც არის, სტრასბურგის სასამართლოშიც მოვიგეთ საქმეები სამივე ამ ადამიანის მიმართ. და არ გამოსულა ეს ბატონი და ბოდიში არ მოუხდია ჩვენი საზოგადოებისთვის, რომ ცდილობდა მოეტყუებინა ქართველი საზოგადოება, იმიტომ თურმე სააკაშვილზე, გვარამიაზე და მელიაზე იყო დამოკიდებული საქართველოს ევროინტეგრაცია. მე ვფიქრობ, რომ როდესაც ის საქართველოში ჩამოვიდა, კეთილი ინებოს ჯერ ამ განცხადებებზე მოუხატოს ბოდიში ჩვენ საზოგადოებას და მერე მის ეს თავისუფლება რომ დემოკრატიაზე გველაპარაკოს. და ბატონრატი, ბოლო კითხვა, ხვალ უკვე მესამე მოსმენით შედგება პარლამენტში კანონპროექტის დამტკიცება. ბუნებრივია ველით, რომ ოპოზიციაც ბუნებრივია იაქტიურებს. როგორია თქვენი პროგნოზი ხვალინდელი დღის მოვლენების განვითარების? მაგათი აქტიურობა არ გაიშვას პირველ რიგში, აკრა თხმობით რო თქვა დღეს კიდევ ისეთ უხერხულ მდგომარეობაში ჩაიყენეს თავი, რომ დასაცინები გახდნენ ყველა მხრიდან. დასცინეს აქციის მონაწილეებმა, სავარაუდოდ არამხოლოდ დასცინეს, არამედ სერიოზული საყვედური უთხრეს მათ საერთაშორისო აქტორებმაც და დღეს ყველას დაანახეს, რომ ეს არის უნიათო ოპოზიცია, რომელსაც არაფრის თავი არ აქვს. არც გადატრიალების, არც გადმოტრიალების, არც ხელის შეშლის, არც აქციების გამართვის და არაფრის. იმიტომ რომ ესენი არიან ადამიანები, რომლებიც აქციის მონაწილეებს ეფარებიან და ბუჩქებში იმალებიან. აი ბუჩქებში დამალული ოპოზიციისგან ამოლოდინი უნდა კონდეს. რა თქმა უნდა, ხვალ ახლა ისინი სურათისათვის შეესწრებიან იმას, რომ მერე თავიანთ დამკვეთებს მისცენ თქვა, რომ აი ჩვენ ვესადეთ ყველაფერი გავაკეთეთ, მაგრამ არაფერი არ გამოგვივიდა. ანუ თავის სამართლებლად იმისთვის, რომ შეიქმნან პოლიტიკური ალიბი, იხმაურებენ და მერე ერთი მეორის მიყოლებით გაიქცევიან ჯერ დარბაზიდან, მერე პარლამენტის შენობიდან და ბოლოს აქციიდანაც ესე გაიქცევიან. კარგით, მადლობა ბატონო რატი, როდესობის წევრი რატი იონათ მშვილი საუბრობდა ქრონიკის პირდაპირ ეთერში. ეს არის პირდაპირი ეთერი და თქვენ ხედავთ რა ხდება პარლამენტის წინ გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტის მოწინააღმდეგეთა აქცია გრძელდება. გუშინდელ დღესთან დაკავშირებით, როგორც მოვისმინეთ დღეს გარკვეული თავისმართლობა იყო ორგანიზატორების მხრიდან, რომ ეს არისო ერთ ღამეში ასე ვთქვათ მოსაგები ბრძოლა, ეს იმის პასუხად იმ კრიტიკის, რომ გუშინდელი აქცია რა ჩანაფიქრითაც იგეგმებოდა, მოკლედ ამ შედეგს ვერ მიაღწიეს. ერთ ბოლოსი ახლა რაც გვაქვს ჩვენ რუსთაველთან მიმდინარე აქციიდან არის ის, რომ ერთ-ერთმა გამომსვლელმა განაცხადა, რომ პოლიტიზების დრო აქციის ჯერჯერობით ამ დრომდე პოლიტიკოსის გამოსვლისთვის ჩვენ არ მოგვისმენია აქციაზე და სავარაუდოდ იქნება ამ შემდეგ უკვე დაველოდოთ რაიმე პოლიტიკური გზავნილი იქნება თუ არა. კონკრეტული გეგმა დღეის შეკრების ჯერჯერობით არ არის ცნობილი. ნინო წილოსანია სატელეფონო ხაზზე, საგამომშვიდობისა მადლობა. მოგესალმებით, ხატია. ქართული თქვენ როგორ ხედავთ მოვლენების განვითარებას? ჩვენ პრემიერ-მინისტრის განცხადება მოვისმინეთ და მან კაფიოდ აღნიშნა, რომ ეს პროცესი მივა ბოლომდე და სწორედ ამით შემცირდება პოლარიზაცია ქვეყანაში. ოპოზიცია არ აპირებს რაიმე
ფორმით შეასუსტოს ასე ვთქვათ საკუთარი წინააღმდეგობა და უფრო მეტიც, უფრო მკაფიო და ესეთი რადიკალური გზავნილებიც გვესმის მათი მხრიდან. როგორ ხედავთ ამ შემთხვევაში გამოსავალს? პრემიერ-მინისტრს ბოლო დღეების სისტემატიური პრესკონფერენციების მეშვეობით აქვს კონკრეტული და ძალიან მიზანმიმართული გზავნილები, როგორც აქციის მონაწილეების, ასევე ნებისმიერი სხვა დაინტერესებული მხარეების მიმართ. გამოხატვის და სიტყვის თავისუფლება ქვეყანაში უზრუნველყოფილია, ყველა შეუძლია თავისი პოლიტიკური გემოვნება ამა თუ იმ ფორმით დააფიქსიროს, მაგრამ ეს ვერ გასცდება გამოხატვის უფლებას და ვერ გადაიზრდება სახელმწიფო ინსტიტუციების ბლოკირების თუ მუშაობის ხელშეშლის ფორმატში. ამისთვის გაკეთდება ყველაფერი, მათ შორის სამართალდამცავი სტრუქტურების მხრიდან უმაღლესი სტანდარტია ნაჩვენი ძირითად შემთხვევებში და ის სამწუხარო ფაქტებით, რომელიც შესაძლოა ჩანდეს და რა თქმა უნდა არავის არ მოგწონს, ასევე პრემიერ-მინისტრის მხრიდან ძალიან კაფიოდ არის აღნიშნული და ასე ვთქვა დავალებას მიცემული თითოეულ შემთხვევაში იყოს ორი და კონკრეტული რეაგირება მიცემული. ამიტომ ფიქრობ, რომ ყველა მხარემ თავისი პასუხისგებლობა უნდა გაიაზროს. აქამდე რა თქმა უნდა ჩვენ უყურებთ აქციის ორგანიზატორების სრულ პასუხისგებლობას, იმიტომ რომ მთელი ეს პროცესი და მთლიანად ეს განვითარებული მოვლენები გვაჩვენებს, როგორ მიედინება ყველაფერი იმისთვის, რაც მათ სურთ რომ მიიღონ და რაც არაერთხელ გაუჟღერებიათ. ეს არის მსხვერპლი, რაღაცა ეს მძიმე დრამატურგია ამ აქციების მიმდინარეობის პროცესში, თუმცა ასევე ალბათ საზოგადოება ძალიან ნათლად ხედავს, რამდენი რამ კეთდება სამართალდამცავების სახელმწიფო თითოეული ჩვენგანის მხრიდან, რომ ასეთი სცენარები იყოს თავიდან არიდებული. აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ხალხმა და აი ადამიანებმა, ვინც ამ პროცესებს დაადგენენ თვალყურს, კარგად გაიაზრონ, რისთვის კეთდება, ანუ რა, რისი პრევენცია მოხდა ჩვენი მხრიდან. პრევენცია მოხდა იმ უმძიმესი სცენარების, რომელზეც თავადაც ევრომაიდანთან არაერთხელ გაკეთებულა რაღაც პარალელები და არაერთხელ გასმოვა ხაზი, რომ აი იდენტური რაღაცა პროცესები მიმდინარეობს ქვეყანაში. მათ შორის გარეძალების დახმარება, იმ უცხოელი პოლიტიკოსების ჩარევა, ამ პროცესებში განსაკუთრებული რაღაცა ასაფეთქებელი საშუალების, ასაფეთქებელი როლის შემოტანა თავისთავად ემსახურება იმას, რომ ეს პროცესები გადაიზარდოს რაღაც უმართავში, თუმცა რა თქმა უნდა კიდევ უცხო ვიმეორებ, რომ ყველაფერი კეთდება და ვფიქრობ, რომ წარმატებითაც კეთდება ამისთვის. ერთით, საქართველოს გარედან ვერავინ აუკრძალავს საკუთარი ეროვნული ინტერესების დაცვას. ეს დღეს კიდევ ერთხელ თქვა მთავრობის მეთაურმა. ჩვენ მუდმივად ვხედავთ მცდელობას იმისას, უფრო სწორედ მართველი გუნდი მუდმივად განმარტავს, ასე ვთქვათ, მათ შორის პარტნიორებისთვისაც, რა არის მისი ამოცანა ამ შემთხვევაში, გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტის მიზანი რა არის, და ასევე ღიად მათ შორის მთავრობის მეთაურმა არაერთგზის დაადასტურა მათ შორის დღესაც დისკუსიებისთვის მზად ყოფნა და კონკრეტული არგუმენტების მოსასმენად. თუმცა ამ ფონზე მაინც ჩვენ ვისმენთ კრიტიკულ გზავნილებს პარტნიორების მხრიდან და არა მარტო თქვათ იმ კონკრეტული ევროპარლამენტარების მხრიდან, რომლებიც ცალსახად არიან დაკავშირებულები და მოკავშირეები კონკრეტული პოლიტიკური ოპოზიციური ძალის ჩვენს ქვეყანაში. როგორ ფიქრობთ, საბოლოო ჯამში მოახერხებს საქართველოს ხელისუფლება ამ თავის სათქმელისა და თავისი ამოცანის ნათლად ახსნას, ასე ვთქვათ, პარტნიორებისთვის, ისე რომ არ დარჩეს კითხვის ნიშნები? ისრა ჩვენ მხრიდან არაერთხელ ძალიან კაფიო განმარტებები გაკეთებულა რა პროცესები მიმდინარეობს, გარდა იმისა, რაც თქვათ კონკრეტულად ნაციონალური მოძრაობის ლობირებასთან არის დაკავშირებული. ხო, და ჩვენ ვიცით, სწორედ ეს ევროპარლამენტარები იქნება თუ უამრავი ეს უცხოელი პოლიტიკოსი პირდაპირ, ანუ ფინანსური ინტერესით უკავშირდება ნაციონალურ მოძრაობას და შესაძლოა არა მხოლოდ ფინანსურით, იქ კიდე რაღაცა სხვა ზემოქმედების და რაღაც მანიპულაციის საშუალება ჰქონდეს ნაციონალურ მოძრაობის წევრებს მათზე. მაგრამ რეალურად ანუ პროცესი მიმდინარეობს, რომ საქართველო მაქსიმალურად მისთვის, ანუ ქვეყნისთვის კარგი პირობებით, ასე ვთქვათ, შევიდეს როგორც ევროკავშირში, როგორც ეს ასოცირება თუ გაწევრიანების პროცესი მოითხოვს, გარკვეულწილად სუვერენიტეტის დათმობა არ მოხდეს უკიდურესი ფორმებით და რა თქმა უნდა მაქსიმალურად იყოს ჩვენი დამოუკიდებლობა და ჩვენი ინტერესები, როგორც ქვეყნის ინტერესი დაცული. ამაზე არაერთხელ იქნა გაცხადებული, მათ შორის ეს არავისთვის არ არის ახალი, რომ თავად აი ამ რაღაც დიდ გაერთიანებაში, რომლის კეთ
ქვეყნად მივისწრაფით და რომლისთვისაც უამრავი რაღაც გაკეთდა, ხო, რეალურად რაც კი გაკეთდა ევროკავშირში გაწევრიანებისთვის, ყველაფერი ჩვენ ხელისუფლებას უკავშირდება და ყველა ნაბიჯი ჩვენი მხრიდან არის გადადგმული. მე ვფიქრობ, რომ ამას საზოგადოება ძალიან კარგად ხედავს, რამდენი ძალისხმევა იდება იმაში, რომ საქართველო გახდეს ამ დიდი ოჯახის წევრი, მაგრამ ახლა ასევე ძალიან კარგად იაზრებენ იმას, რომ ამ დიდი ოჯახის წევრობა არ უნდა მოხდეს ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის, ასე ვთქვათ, შეზღუდვის და დაცგუნვის ხარჯზე. ამიტომ სწორედ ის პროცესები, რაც უკვე ბევრი წელია მიმდინარეობს, ეს არის ჩვენ პოლიტიკურ პროცესებში გარე ძალებიდან ძალიან აშკარა ჩარევის მცდელობები, ხო? ფაქტიურად ქრონოლოგიურად რომ მოუყვეთ, 2016 წლიდან დაწყებული ბოდიში ყველა წელს ქვეყანა არის მუდმივი აი ამ ჯანჯღარის პოლიტიკური რაღაცა ბატალიების და ამ თავგადასავლების ქვეშ, რომელიც ერთი მხრივ, რა თქმა უნდა, თავად რეპუტაციულად და ზოგადად ამ სახელმწიფო უსაფრთხოების მიზნებიდან გამომდინარე არის მიუღებელი, მაგრამ მეორე მხრივ ურტყამს ყველაფერს აბსოლუტურად, ურტყამს ეკონომიკას, ურტყამს ტურიზმს, ურტყამს ჩვენ ინვესტიციების შემოდინებას, თითეული დარგობრივი მიმართულება უკავშირდება ამას და წარმოუდგენელია, რომ ამას საზოგადოება ვერ იაზრებს, რამდენად მნიშვნელოვანი არის ქვეყანამ მიაღწიოს სტაბილურობას და ზუსტადაც რომ ამ სტაბილურობით შევიდეთ იმ დიდ ოჯახში, რომელთან დაკავშირებითაც გაცხადებული გვაქვს პოზიცია, კონსტიტუციაში გვაქვს ასე ვთქვათ შეტანილი, აღიარებული და მათ შორის გულდასაწყვეტი ის არის, რომ თუ ვინმე მაინც ამ დღესაც კი შეიძლება ტყუდებოდეს, რომ თითქოს წამოგებული იყოს ამ არარუსულ კანონ კამპანიას, ის ადამიანები რამდენად შეიძლება ვიზიაზრებდნენ, რომ ყველაფერი, რაც ევროკავშირს უკავშირდება, არის საქართველოს, ასე ვთქვათ, ევროკავშირში გაწევრიანებას უკავშირდება, არის ქართული ოცნების მიღწევა და მათ შორის კონსტიტუციაში იმ ჩანაწერის გაკეთებას არც ერთი ოპოზიციური წარმომადგენელი ახლა რომ ასე ვთქვათ, თამამად გაჰყვირიან ევროკავშირს და თამამად იცავენ ვითომ ევროკავშირის იდეას, არც ერთი მათგანის მხარდაჭერა არ ქონდა ამ კონსტიტუციურ ჩანაწერს. სწორედ აქ არის ან ყუილის ორმაგი სტანდარტის და ფაქტობრივად ფარსის ნაცელი მაგალითი და რეალობა ის არის, რომ ამ პროცესებში საზოგადოება ძალიან კარგად არის გარკვეული, ჩვენი პოლიტიკური კულტურა მნიშვნელოვნად არის გაზრდილი და თუ ნაციონალურ მოძრაობას და მისი კლასტერის ოპოზიციურ პარტიებს ქონდათ იმედი, რომ საზოგადოებას გარკვეულწილად რაღაც ბურუსში აცხოვრებდნენ ან შეიყვანდნენ ემოციურ აი ამ რაღაცა ქაოსში, მათ ვერ გათვალეს ის, რომ დღევანდელი საქართველო, დღევანდელი ქართული საზოგადოება არ არის თუნდაც 2003 წლის ან კიდევ უფრო წინა წლების საზოგადოება. მადლობა, დიდი მადლობა ნინო ძილოსანს. და თქვენ ახლა კაცში ხედავთ საპროტესტო აქციას, რომელიც რუსთაველის პროსპექტზე გამზირზე მიმდინარეობს და როგორც ვიცით, გამოსვლები გრძელდება და როგორც ასევე ერთ-ერთმა გამომცროლმა აღნიშნა, პროტესტი ხვალ უკვე პლენარული სხდომის პარალელურად გაგრძელდება. აქვე შეგახსენებთ, რომ ხვალ უკვე მესამე მოსმენა გაიმართება უშუალო სხდომათა დარბაზში პლენარულ სხდომაზე. და მთავრობის მეთაურმა დღეს აღნიშნა, რომ ბოლო დღეების განმავლობაში შემცირებული არის ძალადობა საპროტესტო აქციაზე დემონსტრანტების მხრიდან და მან კიდევ ერთხელ მიმართა ყველას, რომ იყვნენ კანონის ფარგლებში და იმოქმედონ შესაბამისად ძალადობის გარეშე და მან კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ აუცილებელია ყველა მიმართულებით სათანადო სამართლებრივი რეაგირება ძალადობაზე და თქვა, რომ არც ერთ მხარეს არ იწონებს ძალადობას ხელისუფლება. რაც შეეხება კანონპროექტს, მთავრობის მეთაურის განცხადებით პროცესი დასრულდება მის კანონად ქცევით და მესამე მოსმენა შედგება და საქართველოს პარლამენტი მიიღებს ამ კანონს. ასე რომ ველის მოვლენათა განვითარებას ქრონიკები დასრულებულია. მადლობა.